Garip gidiyor da şey bilmiyor. Ben var ya. Ne kaşıydı? Sakal izgek ne başına bak. Zaza. Kurdi kar. Ara kurdi ara. Her geç günü üzme saknis mama saklisi var da onda bir çöde. Sesi yazıyordun. Kurdi yara kar. Haber adamda gidiyoruz. Rogor gitkırat. Restoran gemoşi katsi mokles da mokles mede çem zmakas bu avrale ben. Aaa vici mes. Tüken her mogi klap tizgaz. Tüken saydan izi. Rogor tu saydan şey ocağaşi ne bulo. Ha kvala udana şavlo da netari angelo zebiziyan. Ha ha ha. Marto esami yak zedacemuli. Angelo zebi. Ama tiz nedacemulu bayi maşin dgumar olgena söyle rom. Eseni tüton amboben dana şarebi var. Ama ardat gumo da meliziya tavze. Mege vici rasat şikisirem ben eseni dana şavut mara. Ragin ara. Kharşi da ucir ezna gudali. Mara şermahiz dugeşini ya. Aga şerahmet var. Bir yol martalik atsız da yürü, sayın deriz o da zineli torem. Tam ne şahı biz de yürü, sağın da gira. Modi eger, modi. Ardat ve bir şey daha. Akla kamarcı mı sen? Kadi marcus. Çiçi gomkuya sakılat. Kuarat gogoli. Oho dardamit o akla sayıdan, o gorda rapero. Çiçi kovar gogoli, morça da tatav da akla. O, çöğen akla da gogole bile, Ermontov'a bir de puşkine bir vardı. Etili yukost konim orzane ba. Met kweni akhali zedem khedveli var. Mama sakli siromelia? Ne yakla var tager? Vari? Gogoli. Sakheli? Çiçi go. Vari! Kom git gari gogoli var metki. Karser şamo galpap. Pekhepsat ve momçam zirşi. Padim semulo. Namdilat gogoli gakla var da imito. Diyar. Devdariyani. Akava. Uluyan. Digram Girakozovic. Nagashidze. Var. Gogoli. Gogoli! Haru var vado nome Gogoli. Pushkini var me. Tostoy var. İle çalçobadze var da Hriboyutovic var. Tuto Megrelic var. Kaline Taklavica var. Haru var tma o ayız Gogoli da. Amam şale tuz makal mak dasat vayı çiğdan da kabişu çakşı. Sayıdan tarşı. Nakhare bağıdan tayiç uasimiz mongoni. Man babua çemiz, babua çamosula horrasi çılıçsin durme. Kamegrela bula durme ak. İmaz rehin ağlı baya çamos olili ayık. Tatiyani vit. Arkayına saplavşı da. Neki de sulya mamkat ezma o ak. Erçin kari rusuli mayıs vit oda. Erçin namad. Ar Ukraynuli. Tüm martlasın. Ne canam var. Aa, gargi, gargi. Çayışvili. Var. Moşi yaşvili. İse şenim teri moikça meru var da genatsle. Ne bu Rişvili? Ah. Salarize. Aris. Tom Cemlidze? Kahla vart. Mogoladze? Ek cerer da uçeriyet batın cemulu. Sogoladze? Arce. Şogoladze? Ah, ek mezobel kamerası ya. Maşam siyaşıra onda. Ama merak. Didi bu işi bedunum. Tukun Gogoladze somar edzebdi. O, Gogoladze. O, asa çöt hoşu bir akla vardı. Podiş. Gogolo, rame pretenziye bir homara uçtun sakans. Çerilo bit mogmar toptu, zep iradı. Hakma mit harit. Maşin ager ağa, gamse bilize da izle zavgat. Gibat onu. Mogeksene bat, şuan çoğulebri bir batimre bir arga akla vardı. Kabarogori. Kvatsa ded, badono!
როდესაც თქვენ სიას კითხულობდით, ჩვენ ხომ არ გიშლიდით ხელს, მე მგონი. ჩვენი საქმე, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე მხოლოდ ძიებაშია და ამან უნდა განსაზღვროს ჩვენ და მი, როგორც არაოფიციალურ, ნახევრად თავისუფალ, ანუ დროებით პატიმრობაში აყვანილ მოქალაქეთა მოპყრობის ამპლიტუდა. იგი ისე უნდა მერყეობს სათნოებასა და აღვირახსნილებას შორის, რომ ციხეში ყოფნა იმ დროისათვის, რა დროსაც მოითხოვს გამოძიების ტექნოლოგიის სტრუქტურა, ასათანი გახდეს, რადგან ადამიანის ფსიქოფიზიკური და მორალურ ტრანსცენდენტალური აქსესუარი. გოგოლო, რა უნდა მას? აგას მე როვატყობისე, ერთი 24-იანი სამძური უნდა იგეთ ლებარდეში. უთხარი დაჯდეს სანამ სულწყვაზე ვარ. მე მაშინ დავჯდები გეთაყვათ, როდესაც ამიხსნიან თუ რატო არ მოაქვთ მიუხედავად ჩემი დაშინებული მოთხოვნისა ჩერნიშევსკის თხზულებათა მეშვიდე ტომი. ვიცი, დაკიჭირა მართლა იმის ოქერი დედავადირება. დაჯერეხი ახლა ჩერნიშევსკი. აბა, ჭეიშვილო, დაიწრე. ჯერ ჩემი პირადი პრეტენზიები მოგახსენოთ და შემდეგ საერთო ჩვენი საკნის თუ ერთად მიბრძანებთ. მიდი, მიდი ერთად მიბრძანებთ. მაშა ასე დავიწყოთ. ბაღლინჯოები გვჭამენ. საჭმლის მაგივრად სილოს გვაძლევენ. ჩაის მაგივრად შარდს გვასვავ. არ გვაძლევენ პერიოდულ პრესას. არ შემოაქვთ პოლიტიკური ლიტერატურა. პირადად მე პური არ მყოფნის. ამნისია თუ გიანებენ? ექსკურსიაზე არ დახყავთ. ფეხსაჭები უჭერს. და ცოლი ხავს ბოზი. ისინი საქმეა სამი ცოლი. ტიგრა. გამარჯობა, თქვენ რატომ ალიმენტს არიხდით? იმიტომ რომ ჩემი შვილები არ არიან. არ ამგვანან. და მათი დაბადების თარიღი არ ემთხვევა ჩემს მიერ ჩატარებულ აქტს. იმიტომო. ტიგრან უთხარი მაქ თუთოც თუ აქედან გასვლა ეღირსა, სამჯერ ჩოქვით შემოვაროს სვეტიც ხოლოს და ღმერთს მადლობა შესწიროს, რომ ბავშვები მაგას არ აგვანან. აქედა რო გახვალ, დაეჩოქე და სამჯერ შემოვარე ეჩმიაძინს. ეჩმიაძინს არა, სვეტიც ხოლოს. სულერთი არ არის ლიმონი. სულერთი როგორ არის ეჩმიაძინი ერევანში, სვეტიც ხოლოს ცხეთაში. მე როგორ თუ მერე რა? ცხეთაში მატარებელი ორი აბაზი ღირს. ერევანში ორი თუმანი. ეგ ორი თუმნის გადამხდელი საკუთარ ბავშვებს ალიმენტს არ უხდის. ხომ? პრაგულკაზე არ წახვალთ. პრაგულკაზე თუ ბებია შეიძლება შენ ცხლა თავლავის გზე გაგვასეირება. დაზა მეზობელმა დარეკა დედაშენი ჩამოსული. რა მოხდა? რექტორაჩი დარეკა მეზობელმა დედამისი ჩამოსულა გადასახლებით. გზაში ათასობით ხალხი ბრუნდება ბანაკებიდან. მატარებელში ჩასხდომაზე ხოცვა. იგი საოცრად გავდა იმ ქალს, რომელმაც ამ ოთახში 12 წლის წინ
ხამის 4 საათზე გამახვიცა. ერთჯვარი გადამსახა და მკერდზე მაკოცა. მერე იგი წაიყვანა ორმა მამაკაცმა, რომელთაგან ერთი შეშინებული ჩანდა. მეორე კი იღიმებოდა და პირი ვერცხლის კბილებით ჰქონდა გამოტენილი. ეს იყო ჩემი დედა. გამარჯობა შვილო. გამარჯობა. გამარჯობა თქალ ბატონო. შემოდის და აღარ მეუბნება. შედი ბიჭო ოთახში, ქვა ხომ არ ახარ? ცოტოა ის ქალი. ალბათ ისიც დაწვა. არაფერი არ მკითხა. რომელ კურსზე ვარ? რომელ ფაკულტეტზე სწავლობ? როგორ ავარ? ახლა შევალ ოთახში დავეტყვი. დაიძინე დედა. კითხავ როგორ ახარ დედა? ან რა გეწყინათ ქალ ბატონო? არა. არა, არა. ამის თქმა არ შეიძლება. ახლა შევალ და რამეს ვეტყვი. რას? არ ვიცი იქნებ თვითონ მითხრას რამე. ცივავი ძაჩემო. ცხელა. ცოტას გავთმები რა. არ შეიძლება. რატო? არ ვიცი. არ შეიძლება და მორჩა. ვა შენ ამბობრო არ შეიძლება რა? მე კი არ ვამბობ. უსტავი ამბობს. აა, წესდა. რა გინდა შილა? ჩარი ხომ არ ახარ. წადი რა გაიარე. მე სამსახურში ვარ, შენ ვინოსინელებ? სხვა ადგილი ვერანახე? არაფერს არ ვინელებ, კაცო, დასალაპარაკებ მათ მომენტ. ოდა წადი, სამამდე ვითვლი. არ წახვალ, ვუშტვენ. ჰა, გამოგივიდა კაცო, ქურდი კი არა ვარ. მეთი. აგენახე, არაფერი არ მაქვს. დასალაპარაკებლად მომწონს. ცოტას გავთმები და წავალ რა. ო, შვილოსა, თუ მიდიხარ წადი კაცო, ეს ვირა ყოფილა. შეგეშინდა? რისი უნდა შემეშინდეს? თოფი აქ მაქვს? შიშტოკი ცაკა მაქვს. რისი უნდა შემეშინდეს? შეგეშინდა, შეგეშინდა. თოფი თორემ შენს რელსი არ გახვრიტო ერთ ბაშად. ო, წადი აი. 40 ნაბიჯზე დადექი და მე მერე ვნახოთ. აბა მიდი. კარგი, წავალ. წადი, წადი, წადი. აი, გრი, გრი, მიდი. აბა მიდი.
Aha, Mesrole. Midi Mesrole. Ah, Moita, Moita Rashovi. Kagish Digato. Shera Kagish Digato, Martlo Mesri. Ragazzini. Se che si dà, eh? Papirosi era, Gaps. Alegre che ti farà tu papirosi chiedo te. Aha. Ben tavze kargi ambavi anum da ekos ragaz, hai? Vai. Arete li? Vete li. Ma sad gadar gde? Ar vet. Ar var gudar, ha? Ara kargi yoko. Dak kri. Daza. Da gwani sa? Akashi. Me ar tavazam kriya. So me khiva. Oh. სამეხი ვარ, სამეხი. შენრა, სახლე არ გაქვს? აქვს. კაც რომ სახლე აქვს და შიგარ შეესვლება, значит არა აქვს. შენ დედა თუ ყავს იართავას? დედა? ყავდა შინო, ყავდა. დიდი ხანია რა თქმა უნდა. ძალიან დიდი ხანია. 61 წლისავე ყავს მაშინ. სოლი თუ ყავს დიართავას? სოლიც მყავდა. შვილი? შვილიც მყავდა, შვილო. 43-ში დამეღობა ომში. შენა? რა მე? დედა ყავს? დედა ჩემი გუშინ ჩამოვიდა. მერე შენ ქუჩაში გამოხვედი? დედა ჩემი გადასახლებიდან ჩამოვიდა. გადასახლებიდან? ციხიდან გამოვიდა რა. ციხი, ციხიდან 37-ში გადაასახლეს? ო. მამაც? ო, მამა. მე რა შეფემურაზო? დედა შენი ციხიდან გამოვიდა, შენ ჩემთან ზიხარ? ო, ჩემო ზაზა. მოდი იმ კაცს გაუმარჯოს, რომელიც ღამე დადის და კაცს ეძებს. მოდი იმ კაცს გაუმარჯოს, აი ღამე რომ ზის და კაც ელოდება. გაუმარჯოს. გაუმარჯოს ღამეს, რომელიც გათენდება. გაუმარჯოს. აბა მისთვის გენაცვლი, მისთვის. მადლობა. გაუმარჯოს, ჩვენს გაცნობას გაუმარჯოს. შენ გაგიმარჯოს, დიართავას. გაგიმარჯოს, გეცნობა. შენ დიართავას გათენებას ელოდები. ო. ო. ამდენი წლის ახარძე იართავას. 200 ის. აი შენ 200 წლის ახარძე იართავას და გათენებას ველოდები. მე კიდე 20 წლისა ვარ. დღეს ჩემი დაბადების დღეა. მართლა. აი შენ გათენებას ველოდები. მე კიდე გათენების მეშინია. აი მე. სახში მისვლის მეშინია. ოცა. რათა შვილო? რათა? იმიტომ რომ სახში ერთი ქალი მელოდება. ის ქალი დედა ჩემია. 12 წელი არ მინახავს. ახლა მელოდება რომ მივიდე და დედა დაუძახო, მაგრამ არ შემიძლია, მწყვენია. არა, კი არ მწყვენია. უბრალოდ გადავეჭვი. ესე არა. მოდი. ზაზა. იმ დედას გაუმარჯოს. რომელსაც 12 წელი აშვილი არ უნახავს. 12 წელი იჯდა, ელოდა და მაინც ჯიგარი არ გაუხვა. მაინც თავისი ლეკვი მონახა და შვილი დაუძახა. იმ დედას გაუმარჯოს, რომელიც გათენებას ელოდება, იმიტომ კი არა რომ არ ეძინება, იმიტომ რომ არ უნდა დაეძინო. და გათენებას ელოდება. მოდი გაუმარჯოს ღამეს, რომელიც გათენდება. გაუმარჯოს. გაიმარჯოს. არა. აღარ გინდა. შეგიძლიათ წახვიდე? კი.
ماشي تزادي دا نيلا ياري جينا تزادي شين ارتام اخوز ديار تاباس سادا شم تان تامو ديرا شين تان اخلارا سقادروس سامو هرگينا تزادي سقادروس ساد مدي خرابا اخلام کوکی از اون دچار بینه کوکی از راگی نه دل چه می ساب را بیوند اون آخو دل چه می ساب هستم و را زیار تام راگی نه زیار چه ساخشی تادی من کوکی از اتام اما دارید تو پیار دکتر دیار دار چه می გამარჯობა დედა. რა იყო შვილო? დედა, გახსოვს ქობულეთში ბავშვობაში ზღვაზე რომ ვიყავით? ხო. ხო, შვილო. ზესამოსვლას რომ ვუყურებით? გახსოვს დედა. ზედა ზღვა ხომ სასწაულია დედა, მაგრამ ზე იმისთანა სასწაულია, რომლის ცქერა არასოდეს არ მოგვეზრდება. მზე სასწაულია შვილო. მზე სასწაულია, მაგრამ შენ არ გინახავს. ნამდვილი მზე. ნამდვილი მზით დამწვარი უსასრულო ტრამალი. გამხმარი მიწა. გამხმარი ხე. გამხმარი ხახა. არის წუთები ცხოვრებაში, როდესაც გეზიზღება მზე. და მხოლოდ იმისთვის უყურებ, რომ აღარ ამოვიდეს ისეთ ულმობელი, როგორიც გულში. გაიგე შვილო, ისეთი მზე, როგორც შენ გიყვარს, მართლაც სასწაულია. ასეთი მზის ყურება სიკვდილამდე არ მოგვეზრდება. დედა, შენ მე ისევ ბავშვი გგონი ვარ, მე უკვე 8 წლის აღარა ვარ, 20 წლისა ვარ. მაგის დავიწყება არ შეიძლება. რისი, 8 წლის რომ აღარა ვარ? არც მაგის. დედა, შენ გიყვარდა მამა ჩემი. გახსოვს შენ მამა შენ? არ მახსოვს. მეგონა რომ მახსოვდა, მაგრამ არ სურათი გინახავს? არა, დეიდეილი კომ თქვა ყველა სურათები წაიღესო. ეს არის მამა შენ. ეს? შენი სურათი ეგონათ და იმიტომ დამიტოვეს. მაპატია დედა, ნუტირი მეტკივილი მოგაყენე, მაპატია. ჩემი გზა უკვე დაამთავრე შვილო. მინდა ვიცოცხლო მხოლოდ იმისთვის, რომ შენ გზაზე გამოყვე და ხელი შეგიწყო. შეგაშველო, რომ არსად გადავარდე. შენ შენი გზა გაქვს. შენი გზით უნდა იარო. როგორ დედა, როგორ? ეგ რომ ვიცოდე, რა გვიჭირს? მაინც რა უნდა გავაკეთო? ყველაფერი.
რასაც სიკეთე და პატიოსნება ქვი. მაინც? ცხოვრება თვითონ გიჩვენებს. ეხლა რა ვქნა? ახლა წადი და დაეწინე. ყალანშვიდობის ეს. რა დროს გამია შვილო უკვე გათენდა? დილენებისა. Ben şey kudras gavum arcaz. Gavum arcaz. Adam ne karge bico? Ekonomi urad gami çirde. Uşağıba davitse tan da ustara belze gadağı. Sad uşağı? Gamin işine loba, kuris puls şağı. Bir de mere magiz gulistiz da ustara belze gadağı. Ვერდა ჩემო ზაზა, ვერდა. დედა ჩემი სულ დაბრმაობა. ებში ძაფს ვეღარ უყვარს. დასამო ბიჭო. ალა. ერთხელ სახში მივედი ვიღაცა გავაგასიებული დედაკაცი ცხურწინკაბას უფრიალებ. ქალო, ჭრაკერვა თუ არიცი, მინგაძალებს. მათხოვარი თუ ხარ, მითხარი და დაგეხმარება. დედა ჩემს ეუბნებოდა ამას, მაგის დედავადი. Dedebs gavmarçus Rostov. Gavmarçus. Ay sad mushav. Garaşi mankanebis mretskhav. Gaxsov chun iskola. Gaxsov aba armaxsov. Varazis kheli da melodi. Ехлемо, აგნებავთ ბატონო. ვერამლებავს. კენტან, ერთად! ციყვარული! ვერბავ, ციხას! კენტან, ერთად! ჩვენ უნდა წავიდეთ, ბატონო. სად უნდა ახვიდეთ, სად? ა? თქვენი სახელი მიბოძეთ? ჩემი სახელი? აკაკი, კაკო! კაკი! აკაკი, კაკო, კაკი, რა გნებავ? ვერავნებავ, ბიჭიკო. მე იმა გამზარშვეს. გამქურდეს, ჩაპურს ჭამენ. ჩემს ღინოს სვამენ.
სამს ხარჯი არიან და ერთი სიტყვის უფლებას არ მოძლევენ. ერთი ვინ? მისწედი! ჩვენი მეგობრები. ვინ არიან ჩემი მეგობრები? ადათი! დაავადირე! დაავადირე! ჩაღებო! დილამ შვიდობისა გათახსირებულებო! ადექით, ადექით თქვენი სისხლი დავლიეთ რე ვაშენდა ქვეყანა! ვაიმე შვილებო! მოგიკობდეთ იდიოტი მამა! რაშჭამთ, რასვამთ, ოხია, ოხია! ამინდოდა წვენებში. დევულიყავით ჩემს ადგილას, რა შემი საქმე იყო ასკილისა და მაყულის წვენი. მაგრამ არ გაცხა ოხერი დედა თქვენის მუცელი, ახია, ახი! კარგი რა შოშია, ნუ მოთქვა ამ დილა ადრიანად. ჩვენს ხალხნივად რა. ცოლშვილი ჩვენს აკვამს, ოდა შეგვიცოდე. ძირი მაინც გვაცადე. ცოლშვილი თუ ყავს ვირისთავ, რაღა გაძილებს, ამოდი და ერთად ვიტირო. გააჭირა საქმეა. დილამ შვიდობისა ზაზა. დილამ შვიდობისა შოშია. ხომ არ გაგაუიზე ბიჭო? არა შოშია, არა. მითხარით კაცო, ვინმეს რამე გაწყეინეთ? არა შოშია, არა. მიდი, მიდი, შაუბერე, გაიხარე. ოხ, ერთი აქედან გამიშვა და ახალ ცხოვრებას დავიწყებს ზაზას ვენაცვალე, ახალ ცხოვრებას. ჯერ ცოლს გაუშვებ. მერე სირენას მოვიყვან ჩემს მეზობელს. ტოლმა საკეთე ზუგაგიჟდები. მერე წვენებინან გამოვალ. ავკრიფავ ჩემს ბაღებს. სირანას. სოფელში წავალ, სახლს აღშენებ. ვას ჩავყრი. რა ჩაყრი? მიწაში. რუნელ მიწაში, ყვავილების მიწაში. რათა ყვავილების მიწაში, ტიგრან? ჩემს მიწაში. ჩვენ მიწა ვინ მოგცა? სახელმწიფომ. რომელმა სახელმწიფომ? ჩემმა სახელმწიფომ. აა, უკასრავად, შენი რომელია? რო დაგიწირა და ერთ კვირაში 15 შაგიჭობ. რაგაცი ეგ? შენ ჩალპი ამ ციხეში. ბაშარაფელი არ უნდა შეიცვალოს ხალხო? ბაშარამ ტიგრანა გულოვიანი სკერაში ამოხდესული, ამ უსმინდისო ტიგრანასი, როდესაც ჩემთვის ერთი ტკაველი მიწაც კი ენანა. აი, გაგიხმე ზენაში ეგოისტო შენა. რაგა? რათა მწყევლიშე ფურუნკულოშე, მერა მიწათმოქმედების მინისტრი ვარ და განცხადებაზე რეზოლუციას აგიდებ. აგაზე მაყუც რო უნდა მაშინ უნდა გეფიქრა. ქედავ ხალხო, აი ეს კაცის მკვლელი მე მეუბნება ფურუნკული ხარო. ა მე არ ვფლეი. ტიგრან ნაბიჯვარებით იქცევი. ა ლიმო, გენაცვლე, მე ქურდი ვარ თუ ვიღას ნაბიჯვარი. ეს არის პიროგორ მელაპარაკება. მე შენა ქურდათ იმიტომ ზიხარო მარიფებისათვის რამკები ამ თურე. მერე მერე მკვლელი ვარო. ბაშტონეთში მეტყევე მე მოკალი? ა? შოშია. მეტყევე იმიტომ მოკალი, რომ გალეხებს შეშასარაზე.
چند بیچو آرسنا برام دلیگر با سوگله هم زم پیگرو مگس میرو به اونم شیز گامم زیه به سوگله ای مسال سگیره به اونم نه گیجرم سر آه ای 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 گیجرم نه سخلا شد حالا ویدی بودیش مرتلم پورون کنون شد آه سال خوگیلا خود کاسیا ما بودن کردی وارو ერთი გრამი სისხლი მაინც არ აქვს რომ გაწიწე. არა, არა მაქვს. კარგი, რაშიშია, მოისვენე, სულ შენს გამოხობის ბუ. აჰ. აი ახლა. ერთი კაცხალუდი მომცა ამ ჟანგიან ყვაში გადაუშვა და მე რაი მთუნდა მო. რაგა, რაშიშია. გუნატრა, ნატრა იყოს მეტი. მეტი არა. თი კაცხალუდი და სიკვდილი. შულეგა, რიგაც. არა. კიდე ჩიტი მინდა ვიყო. ეს პატარა ჩიტი აი მესერში რომ გავძრედა, ჰაიდა! მე რე ჩიტი არა ხარიშოშია, შენცადე კიდე გაფრინდი. ლევი. ლევი არა მაქვს ტიგრა, ლევ. იუგესია შოშია. Ambo que va a ser Bartki, Jal Bartki. Sucher, dice ti sismar en una jefigra. Agarra, bobiba, caija. Ah, es de tirana, Jesús, sí. Sismar de una jefes, ayat nova. Mitra gejo tan jvaglova. რაც დაკარგე ვეღარ ნახავ იმან უკვე სხვა იპოვა ეგრე არ არის რამდენჯერ უნდა გითხრე ეგრე არ არის მას ნუსტირი რაც დაკარგე სარმოვა აღარ მოვა აი მაგა შევდის ნიშნელობა არ აქვს დიდან ზეთოა თავისა სპირა და მე ჩემსა საპირია წუთი სოფლი სტუმრები ვარ სვამიდის და მე ივრჩები პროკურორს თუ გადაურჩი სუდიას ვერ გადურჩები Rostu gadaurchi sudi asper gadurchevi Bicho, seni digo ne bamzi tqebs gato. Dagashite. Amadi. Argit. Argit, araveji. Amadi, yakit khoze gazakhia. სადღაც გასულა. გამოდი. აჯექი. შოვა ეს ვინო კაცა, უბავს პირდაპირ, უბავს. შენ მოკალი? არც მე, არც ჩემ სამხანაკს არ მოგვიკლავს. აბა რა, თავი მოიკლა? ხალხი არა ხართ, რატომ არ გჯერათ? მოვიდა ის მთვალი ჩვენ სუფრაზე, რაღაცები ბოდიალა, მე გაბრაზებულმა თავი ძმაკაცებს ბოთლი ესროლა. თქვენი სუფრი და? ო. გაბრაზებულმა. ო, გაბრაზებულმა. ბოთლი ესროლა, ო? დიახ, ბოთლი ესროლა. თავის მაგიდაზე ბოთლი ვერიშოვა. ვერიშოვა. აბა ერთი სკამი მომატოდე რომელზეც ზიხარ. როგორ მოგატოდო იატაკზეა დაჭედებული? აბა თუ იცი რატომ არის იატაკზე დაჭედებული? იმიტომ რომ პატიმარმა შენისთანა გამომძიებელ თავში არ ჩაგდოს. მე გიპირიქით მგონია. რატომ არ გჯერათ რომ არ მომიკლავს? როგორ არ მჯერა? ძალიანაც მჯერა, მაგრამ რო ვერ ამტკიცებ?
დავამ ტკიცე. ამერთმა ხელი მოგიმართოს. მაინც არ გჯერა. აი, რომ გეთქვა, შემომაკვდაო, დაგიჯერებდი. როგორ შემომაკვდა? როგორ და? ქართველებს ერთი უცნაური გამოთქმა გვაქვს. შემომაკვდა, შემომეჭამა, შემომეფლანგა, შემომელახა, შემომეუპატიურა და ასე შემდეგ. მე მოვკალიო, იმას კი არ ვამბობთ. რომ მოვკალი, იმის ბრალიაო, ამის მოფიქრება არ გინდა. მოიყვანე უფროსო. გარე გამელოდე დაგიძახე. როდემ მივიყოთ ასე დაკაში? ეჯიკი. ახლა სანამდე ვიჯდეთ ასე მე და შენ ნაკაშიძე? ამხანაგო გაგუა. მე შენი ამხანაგი არა ვარ. მე ვარ მილიციის კაპიტანი ვიქტორ ადოლფისძე გაგუა გამომძიებელი. მილიციის კაპიტანო ვიქტორ ადოლფისძე გაგუაო, მე მესმის თქვენი მძიმე მდგომარეობა, მაგრამ თქვენ სხვა უნდა შეხვიდეთ ჩემს გამოუვალ მდგომარეობაში. ნაკაშიძე, მე შენ არ გაბრალებ განზრახულებას. შენ თვალ მდგომარეობაში ისროლე ბოთლი და მოკალი უდანაშაულო კაცი. ეს გარემოება შენს გამოუვალ მდგომარეობას ამსუბუქებს. მე შეღავათები არ მჭირდება, ბატონო გამომძიებელო. მე მოვითხოვ სიმართლის დადგენას. სიმართლე დიდი ხანია დადგენილია უკვე. 8 მოწმე თქვენ გადებთ ხელს, შენ და შენს მეგობარს, მათი ჩვენებები შენ წაკითხული გაქვს. ბატონო გამომძიებელო, უკვე მე ასეჯერ გეუბნებით, მე იმ ხალხს არაფერს არ ვერჩი. მათ ადგილას მეც იგივე ჩვენებას მოგცემდი. რა გინდა? ჩემი ერთადერთი იმედი აკაკი ხარაბაძე. აკაკი ხარაბაძე შენს და შენს მეგობარს ისე მოგიქცევია, ჯერ მისი დაკითხვა არ შეიძლება. ტვინის შერყევა აქვს მას. დავიცადოთ. დიდხანს მოგიწევს დაცდა. ესეც არ იყოს ხარაბაძის ჩვენებას ჩემთვის არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. ახლა ის უფრო საინტერესო თქვენ ორში რომელია დამნაშავე, შენ თუ ამილახვარ. თუმცა ჩემთვის არც ამას არ აქვს მნიშვნელობა. სასამართლომდე თქვენ თვითონ მორიგდებით. მაგრამ თქვენ შიშრები ხართ, შიშრები ნაკაშიძე. შიშრები ხართ და ლაჭრები. კაცი მოკალით და ახლა მომაკვდავ კაცს აბრალებთ. მე არავის არაფერს არ ვაბრალებ. ბოთლი ხარაბაძე მისროლა. როგორ არ გცხენია ნაკაშიძე? რამდენად სულელი ხარ, ოდესაც კადრულობ და მეუბნები მე, რომ ხარაბაძე მოვიდა მთვრალი თქვენ სუფრასთან და იქიდან ესულა თავის ამხანაგის ბოთლი. რა სროლა თუნდო და თავის მაგდი და ვერისროდა? კი ისროდა. აბა რა გინდა? ჩვენი სუფრიდანაც ხომ შეეძლო ესროლა? არა, თქვენი სუფრიდან არისროდა. რატომ არისროდა? წარმოიდგინე შენი თავი ჩემს ადგილზე და ისე მელაპარაკე. უნდა დაკითხოთ ხარაბაძე. ასე რომ მე ჯუტები, ესეც დანაშაულია ნაკაშიძე. არავინ იცის რა უფრო დიდი დანაშაულია იმ კაცის სიკვდილი თუ ჩვენი უდანაშაულო დაპატიმრება. უდანაშაულოდ? დაკითხეთ ხარაბაძე და ნახავთ. ნაკაშიძე, რომ თქვას, არ მახსოვს რომ მაშინ გასიზამ. თუ კაცი არ უნდა თქვა. არა, რომ თქვას. დაღუპულები ვართ მეც და როსტომიც. რომ ვერ გაიხსენოს, რომ თქვას არ მახსოვსო? ღმერთო მართლა, რომ ვერ გაიხსენოს. დაგაშოლებო. რომ მოკვდეს ხარაბაძე მაშინ? რაო? ხარაბაძე რომ მოკვდესო? არა. ხარაბაძეს არ აქვს სიკვდილის ნება. დაგუპა ორი კაცი და ახლა უნდა მოკვდეს? სიკვდილს რა უნდა? სიკვდილზე ადული რა არის? სიკვდილი რომ მინდოდეს დღესო მოვიკლავდი თავს. თუ კაცი ახლა უნდა იცოცხლოს. მისი სიკვდილი ახლა უამრავი ხალხის სიკვდილს უძრის. ჩემ სიკვდილს, დედა ჩემის სიკვდილს, როსტომის სიკვდილს, როსტომის დედის სიკვდილს. არა ბატონო გამომძიებელო, ხარაბაძე არ უნდა მოკვდეს. ხარაბაძე რომ მოკვდეს, გესმით რა მოხდება? ხარაბაძე რომ მოკვდეს, შენისთანა თავხედი პატიმარი ჩემს ღეში არ შემხედრია. ეს საქმე ორი თვი ალესილი ნაჯახივით მადებს კისერზე. მომიწერე ხელი ამ საჯანდებაზე და მოგჭედ ბაზარს. არაფერი არ გიშველი შენ. მითუბეთეს რომ ამილახვარი შენ გადებს ხალხს. ყვილია, არც ერთი სიტყვა არ მჯერა თქვენ. დამაპირისპირეთ ამილახვართან. ბორჯომი ხომ არ გინდა პახმელიაზე? დამცინით არა? ნაკაშიძე, ამ საქმეში ყველაფერი შენს წინააღმდეგ ლაპარაკობს. მაჩვენე ერთი კაცი, რომელიც შენ სასარგებლოდ ილაპარაკებს და გაგიშვებ დღეს. მე ვარ ასეთი კაცი. შენ? ხო, მე ვარ. შენ, რომელსაც არც ერთი სიტყვა ჩემი არ მჯერა, მე როგორ უნდა დაგიჯერა, როგორ უნდა გენდო? პატიოსან სიტყვაზე უნდა მენდოთ. მე სხვა მოწმე არ ამყავს. პატიოსა სიტყვაზე? ნაკაშიძე, სამართალი ისეთ რამეა, მე პატიოსა სიტყვაზე ძმას და მამას ვერ ვენდობი.
მაშინ აღარ ძმა არსებო, აღარ მამა, აღარ შუბლი და აღარ ძარღვი არა? შუბლს და ძარღვებს კოდექსი არ ითვალისწინებს. ესე იგი, მაგ მშრალი კოდექსის გარდა მორალური კოდექსი აღარ არსებობს. ამ კოდექს დიდი ზნეობისა და მორალის ადამიანები ქმნიდნენ, ასე რომ მამაში ცოცოტა ყველაფერია გათვალისწინებული. დამაპირისპირეთ ამ ილახვართან. არა. მაშინ დედა შემახვედრე. არც დედა შეგახვედრე, ძიება ჯერ არ დამთავრებულა, უფლება არ მაქვს. მაშინ აღარ გამომიძახო, ჩვენებას აღარ მოგცემ. შენება. წაიყვანე. ლაწირაკი ხარ შენ ნაგაშიძე, უფლება რომ კონდეს ცხი პირს და გამტრევდი. უფლებობა გვტანჯავს ბატონო გამომძიებელო, თორემ უფლება რომ კონდეს მე დიდი სიამოვნებით და გამტროვდი ცხებს. ჰე? როგორ შენ? ალონ ბაზრი დუქნეს, სამსეურებით არიან. 2000 მანეთი ანდრაბის პალტოს. ხუთას თუმანში ყიდიან. ყიდიან. ნაბაზეთი უნდერველი კაცი გინახავ. ფელგაზე ზინდა მღერი და დაკითხვაზე დაუძახოლან. პაემაზე დაუძახოლ ეს ვინ ამოფილა ე? 2000 ანდრაბის პალტოს. რამჭირ შოშიას დავენაცვლე სადარდებელი. ხვალთულზე გამიშვებენ. შენი სანაც რო გარეთ უშვებდე. მეღლა ჩემ ცოცხლ შეიქნება. შოშიას დავენაცვლე, ჩემი ციხეში ჯდომა დიდხანს არ შეიძლება. აი ნახე, დღეს თუ ხვალ გამიშვებენ. ვიტომ რატომ არ შეიძლება? დეპუტატი ხარ? ო, დეპუტატი ვარ დაგენაც. მერე რაღაც გვიმალავ შე კაი კაცო, მოკიდე შენს მარცხელი და წადიაკეთალ. წავალ შოშიას დავენაცვლე, წავალ. აცადე შედალოცილო ცოტა ხანი მხალს. ვინ ხალხს? გარეთ რომ დარჩა შოშია გარეთ აი ეს ხალხი ჩემ წონა ოქროს დადებენ და დღეიდან დიდი დიდი ერთი კვირა და დამიცახეთ მოშიაშვილი სვეს შამი აი მე შვილებო მოგიკვდე დიდი მამა ამი უდავნოში მე კარგი კარგი მორჩი მორჩი მეცვალი მენა შენ არა გაქვს ხმა შენ არა გაქვს ნამუსიც არა გაქვს მე თუ არ გებრალები ეს ხალხი მაინც შეიბრალე აცადე შოშია თავშია გახარ შენ რომ ღერი ხო არ გიშლი აგე მიდიან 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 ლიმონს ვენაცვალე მე სევდიან სიმღერებს ამღერი ეგ კი ძალიან საზეიმო სიმღერებს ამღერი ზაგა ჯერ ტექსტი რაღაცა მიდიან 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 უგალონში მიდიან არადა სიმღერები გუნახე გარა მიდიან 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 ბიჭო გილა ეს სიმღერა ბოლომდე იცი ბოლომდე მაშ სულ ბოლომდე სულ ბოლომდე ლიმონს შემოვევლე სულ ბოლომდე სიტყვები გინდა ჩაგაწერინო სიტყვები გარე გაჩერდე ახლა ზორი პარაშაში თავ ჩაგაყუდე. აა ესეც მე ვარ. რატო უნდა გავჩუმდე? საერთოდ შენ თუნ არ ბრძანე ისავო, თავისშია გაახაროსო? ხო და მეც ვახარებ დაგოცვილო. შენ რაღაც ზანგზელი ჩაკოლე აი, რო გეუნები გაჩერდე. კარგი რა. გაჩუმდი რა. ხომიცი ციხე ქურდებისა. თქვენ მამასახლისი ბრძანდებით პატივცემულო ჭიჭიკო და ერთი ეს მითხარით. მართლა ქურდებისაც ისე. მაგათია, მაგათია, ღმერთმა ხელი მოუმართო. ვაი მე არა ხალხო გარეთ ობეხი ეს არ მასვენებს ციხეში დევდარიანი რა ხნა რა წყალში ჩავარდე საწავინე ისრაელში წადი მოშიაშვილო ისრაელში გაიე გამითხარი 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 ხალხო გაიგონეთ რა მითხრა გაემეორე რა თქვი ეს შენ ახარ ნამდვილი მოშიაშვილი მოშიაშვილო თუ მე მეჩვენება რაღაცა მე ვარ მე ნამდვილი მოშიაშვილი ვარ და შენ გეუნები ჭიჭი გოგოგოლ გამიმეორე რა თქვი მე კი გამიმეორე მაგრამ გაწინდა ჭიჭო გავში მაგაცხელი დიო რა გითხრა ბიჭო ასეთ ისრაელში წადიო. გამოხდა მე. ელებრელობა ისრაელში მიდის, ორკესტრებით აცილებენ. შენ რა გეწკინდა ასე? მე არ უნდა მითხრას ეგ ლიმონს დავენაცვლე. რატომ არ უნდა გითხრას რა? ბაგრატიონ მუხრანსკი ხარ და არ გაკადრება წასვლა თუ? ბაშია საქმე ამხანაგო. ო, მე ორი ძმა დავკარგე სამამულო ფრონტზე. ჩემი დედმამა აქ მარხია ებრაელების სასაფლაოზე. მერე? მითუმეტეს. ობოლი ყობილ ხარ, სულფლა და მომწყდარი ხარ და მე შენს ადგილზე დღეს ვეწავიდოთ იმშენს ისრაელში. შენ მინაგდი ხარ მაგას რომ მეუნები? გუშინ თუ გუშინ წინ მოთრეული ვიღაც გოგოლი. მეც
ჩემი ცოლიც, ჩემი შვილებიც, შვილიშვილებიც. აქ უნდა დავიმარხოთ, აქ გასაგებია გოგოლო. მე ვარ გუშინ თუ გუშინ წინ მოთვეული, ხო? ბიჭო, მე 250 წლის წინ სამეგრელოში ჩამოსული გოგოლი ვარ. და მაგით ვიცი, შენ ბატირიშტე რომ მოშიაშვილო, რომ ჩემ ზარგვებში 80% სუფთა ლაზური სისხლი შეკებს. ცისფერი. და რომ დედა ჩემი ის ბები ის ბებია და კიდო იმის ბებია, მეტია იყო. იყო. აბა რომელი გამიბედავს აქ და მეტყვის იმას, რომ ასე არაა მაგი. მე ჩემი ცოლი, ჩემი შვილიშვილი, კიდო იმის შვილიშვილი და კიდო იმის შვილიშვილი და კიდო იმის შვილიშვილი. აქ უნდა დავიმარხოთ ყველა. ეხლა გამოდის რომ ეს ჩვენი საქართველო ამათი სასაფლაო ყოფილა. შეღალ გვაკლდით იგრა. დაეცა, დაეცა. ჩენი გრერათ ამბობ ლიმონჯან. იგი ამათი ბაბუის ბაბუები სად იყო, რომ მამა ჩემი ხოჯევანგზე ხომარს აგორებდა. დაჭერამდე თანაც დადეშქელიანის გვარით ვიმალე. აჰ, რაღა დადეშქელიანის გვარით იმალებოდი? პეტროსიანის გვარით ვერ დაიმალე? ჰა? აი, ალიმეჯან, სად პეტროსიანი, სად დადეშქელიანი. თანაც ნახეა სომხურათა ჟღერს. იგრამ დადეშქელიანი. არ დაჭებს ეს მე დიქართველობისათვის. ა უკრაინელმა, ებრაელმა და სომეხმა. кайი ახლა რომელია მართალი? სამი მართალია. დიში დარე. გაგვაგებინეთ ერთი? როგორ შეიძლება სომეხი, ებრაელი და უკრაინელი ქართველები იყვნენ? გულოიანზე აბარა გითხრათ. ჰაოსი და ქართლოსი რომ ძმები იყვნენ, მეტი რასაკუთი მოგიტანოთ. ვაი, ჯიგარი ხარ, ძია ისი თორე ჯიგარი ხარა. კარგი, დაგიჯერეთ რომ ტიგრანა ჩვენიან. აი, გოგოლს რას უშევით? ებრაელებს ერთი ფრიად საინტერესო კანონი აქვთ. ამ კანონის მიხედვით ებრაელად ითვლება ის, ვისაც დედა ხავს ებრაელი. აი, მამა? მამას არა აქვს მნიშვნელობა. როგორ თუ მნიშვნელობა არა აქვს? კი, მაგრამ თუ მამა ებრაელია და დედა ფრანგი? ბავშვი ფრანგია, დედას ეკუთვნის. ეგ მე ძალიან მაწყობს. ჩემი ცოლი წარმოშობით ფრანგია. რატომ უნდა ხოდო მე ვიღაც ფრანგებს ალიმენტი? თუმცა რომ ჩემი შვილები არ არიან. აცამგვანა და მათი დაბადების თარიღი არ ემთხვევა ჩემს მიერ ჩატარებულ აქტს. მოშე, შენ საიღე გაუცვალე საბუთები მოშიაშვილი და შენ წადი ისრაელში. სიამონები, თაღლითობაზე და სახელმწიფო წმინდათა წმინდა საკუთრების მითვისებისათვის რომ არ იყოს ექსპროპირებული. ექსპროპირებული მიძახე შენ და ორ სამ დღეში დამიძახებენ მოშიაშვილის ლეშჩა. რატომ, კაცო, რატომ, რატომ შენ დაგიძახებენ და არამე? რითი მჯობი ხარ? იმიტომ შოშიას დავენაცვლე რომ მე ფიზიკურად ძალიან სლაბი კაცი ვარ. ჩემი დიდხანს ციხეში ჯდომა არ შეიძლება. კიდევ ერთი ორი დაკითხვა და შეიძლება ბევრი ხალხი დავღობო. თანაც მე ძალიან ბევრი სეკრეტები ვიცი. მე რა შენზე ნაკლები ვიცი? შენ რაც იცოდი, აი ისიც არ უნდა გწოდო. ეს ვითომ რატომ? იმიტომ რომ შენ რაც იცოდი, ყველაფერი დაგვ. მე კიდევ ჯერ არაფერი არ მithkoms და ამიტომ ებრაელები ჩემ წონა ოქროს ისშოვნიან და ორ სამ დღეში გაიღება კარები და ზედამხედველი რუსულად დამიძახებს მოშიაშვილი სვეშამი. ვაიმე შვილებო, მოგიკვდეთ იდიოტი, мама. რა ჩემი საქმე იყო ასკილისა და მაყვლის შენი, მაგრამ არ გაძღაო ხერი დედა თქვენის მუთ. დაი რა შოში ამოხედი ხელს შენ სოშილიან წონებიანად. დაცად კაც ლაპარაკი. ახია. მე რა ძია ისიდო? მე არაფერი დევდარიანო. იმის თქმა მინდოდა რომ თუ გოგოლზე ებრაელების კანონით ვიმსჯელებთ, ქართველია და მე როგორი? ნამდვილი კოლხი. კი, მაგრამ აქ ხომ ისრაელი არა, საქართველოა. არ არის, მაგრამ როცა საჭირო იყო საქართველოში ცხდებოდა ასე. მაგალითად მეფე ლაშა თამარის ძე იყო, ხოლო რუსუდანი თამარის ასული. კარგი, დაგიჯერეთ რომ გოგოლიც ქართველია. აი ამას რას უშვებით, დერდი? მაგას შემოშეშია ყველაზე კარგად აღსაკანა. ახლა არ ვიტყვი ბაგრანტიონ მუხრანსკია. თუ გავიხსენე მეც საძგეთმი. ხო. მაშინ ნაბუქოდონოსორ მეფემან წარმოსტყვებნა იერუსალიმი და მუნი თოტებულნი ურიანი. მოიდეს ქართლსა და ითხოვეს მცხეთის მამასახლისისაგან ადგილნი ხარგითან. მისცა და დასხნა ადგილსაზე და წყაროსა, რომელსაც ქვიან სანავი. ასე წერია ქართლის ცხოვრებაში. ეგ ბევრს არაფერს ნიშნავს.
Агам сакат 3360 წელს იყო ნაბუქოდონოსორი წერია იქვე. Თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ სამშობლო სიყვარული, მშობლიური ტერიტორიის გრძნობა და მისდამი დამოკიდებულება ღია ინსტინქტია, რომელიც საუკუნეების მანძილზე მდიდრდება და გენების საშუალებით გადაეცემა შთამომავლობას, მაშინ მოშიაშვილს ყოველი ჩვენ თაგანივით და შეიძლება ზოგიერთზე მეტი უფლებაც კი ჰქონდეს თქვა საქართველო ვარ. საქართველო მისი სამშობლოა უხსოვარი დროიდან. Я Исидоре, не вера перевер гавиге, маграм зигари хан. Моше Ашвили! Сай сами! Шошия! Моги кунде, идиоти, мама! ზე რესტორანში მკვლელობა რომ მოხდა ჩემი შვილი იმ საქმეში ურევია. აა, ზაზა ნაკაშიძე. დიახ. თქვენი სახელი? ანა. ანა ნაკაშიძე. ქალბატონო ანა, მე მგონი სიტყვა ურევია ეს სიტყვა არ არის, რომელიც თქვენ შვილს მიესადაგება. მართალს ბრძანებთ შვილო. მაპატიეთ ასე რომ მოგვართავთ. რას ბრძანებთ? ჩემი შვილი უნებლიეთ იქ იყო. ყველა პატიმრის ბედა ასე ამბობს ხალბატონო. თქვენ უნდა გვენდოთ პატიოსან სიტყვაზე მე და ჩემ შვილს. მაშინ რა უყოთ იმრევ ამოწმესა და გამომძებლის ფაქტები დასაბუთებულ პატიოსან სიტყვას? მე მესმის თქვენი მდგომარეობა. მაგრამ ჩემი შვილი მონასტრის კედელზე მოხატული ფრესკა არ არის, რომ მას ცალი მხრიდან უყუროთ. ან საღებავით წაშალოთ და ხელმეორედ დახატოთ. როგორ ბრძანეთ? ჩემი შვილი ფრესკა არ არის, რომ მას ცალი მხრიდან უყუროთ. ადამიანს ქანდაკებასავით გარშემო უნდა შემოუარო და იმ კუთხიდან უმზირო, საიდანაც უკეთესად იმზირებ. მართალი ბრძანდებით ქალბატონო, მაგრამ რესტორანში ჩადენილი მკვლელობა ხომ ხელოვნება არ არის და ციხე საგამოფენო დარბაზი. თუ ადამიანის აღზრდა ხელოვნებაა, შინ ადამიანსაც როგორც ხელოვნების ნიმუშს ისე უნდა უყურო. თქვენს გამომძიებელს, გაგუას არ შეუძლია ჩემ შვილს გაუგოს. რატო? იმიტომ რომ მას კაცთ მოყვარეობა, მოთფინება და გულისყური აკლია. რაღა დარჩა საწყალ გაგუას? სისხლის სამართლის კოდექსი. მერე დაეკცოდა? ცოტა. კაცთ მოყვარეობის გულისყურისა და მოთფინების გარეშე. თქვენ გონიათ საქმე სხვას რომ გადავცეთ, თქვენ შვილს რამე ეშველება? დარწმუნებული ვარ. პირველად ვხედავ საკუთარი შვილის სიმართლეში ასე დაჯერებულ დედას. ბატონო მინისტრო, შემახვედრეთ ჩემ შვილს. ეგ ყოლა შეუძლებელია ქალბატონო ძიების დამთავრებამდე. მე მას მხოლოდ სიმართლეს ვათქმევინებ. შეუძლებელია. როგორც გამონაკლისი. ასეთ გამონაკლის ჩვენ არ უშვებთ ქალბატონო. მე მას ყველაფერს ვათქმევინებ. თქვენ გგონიათ? დარწმუნებული ვარ. თქვენ ჩემს ადგილზე როგორ მოიქცეოდით? მე თქვენს ადგილზე ყველა პატიმარს გაუშვებდი. ციხის ფანჯრებიდან
თეთრ ბაირაღებს გადმოვკიდებდი. ალბათ იმიტომ არა ვარ თქვენს ადგილზე. შემახვედრეთ ჩემ შვილს. კარგით, ვეცდები შეგახვედროთ. ოღონდ იცოდეთ ქალბატონო, თუ თქვენი შვილი მართალი არ არის, ვერაფერს ვერ უშველი. გმადლობთ. მე სხვას არაფერს არ ვითხოვ. ministre gelaparakebat momitanet braldebul zazanakashitsis sakme dilam shvidobisa kurdebo dilam shvidobisa qachagebo დილამ შვიდობისა გათახსირებულებო ანდექით ანდექით თქვენი სისხლი კი დავლი აშენდა ქვეყანა აშენდა მამალი მაინც იყოს ეს შობელძალი ყოველდღე რომ აღვეძებს ვაიმე შილებო მოგიკოდეთ იდიოტი мама ამინ ამინ ახია ჩემს დებული ყავი ჩემს ადგილზე რა ჩემი საქმე იყო ასკილისა და მაყვლის სვენი დილამ შვიდობისა ზაზა დილამ შვიდობისა შოშია როგორ გეძინა ბიჭო ისე რა შოშია ცუდი სიზმარი ხომ არ გინახავს უცნაური სიზმარი ვნახე შოშია ძალიან უცნაური მე ვითომ შინაგან საქმეთა მინისტრი ვიყავი მე რა მე როგორ თურა შინაგან საქმეთა მინისტრი იყავი და არაფერი არ გააკეთე? რა უნდა გამეკეთებინა სულ ნახევარი საათით ვიყავ. ნახევარ საათში? ობეხესმა 25 კაცი დაგვიჭირე, შენ 9 კაცი ვერ გაგუშვი? ვინ უნდა გამეშვი? ვინდა ჩვენ? შეეგოისტო. აი, შენ კი მოუკდი მართლა იმ შენს გამომძიებელს. მარა ჩემი ფეხების მინისტრი იყავი, თუ არაფერი არ გააკეთე. მერთო, სამართალი არა გაქვს. ამ ლაწირაკს მინისტრად ნიშნავ მე კი მთელი ყავე ასკილისა და მაყვლის წვეში მაღჭო. ხადაკი და ჩაკოლა და ზარამზოდოსა. შოშია. ერთხელაც გაგიგვიძებია, ეს სიადრე და რაც მოგივა შენს თავს დააღრალე. ალა მართალი არა, არ ლიმონ, ა? გაჩვა. მართალი ხარ, მაგრამ მაინც გაფრთხილა. ზაზა. მართლა მინისტრი იყავი? მინისტრი ვიყავი შოშია და მაპატია. ეთყობა მართლა ეგოისტი ვარ. ფრთხილად იყავი ზაზას ვენაცვლე. დიდი კაცის დასიზმრე ამ ავადმყოფობა იცის. აი მე 41-ში პატარა რომ ვიყავი, ჩვენი სკოლის დირექტორი დამესიზმრა და ომიც დაიწყო. ვა! შოშია. თუ ხელში ზმაში საერთო არ გინახავ. ვიცი, ტიგრა, შენ სიმღერა გინდა, მაგრამ ხო, არ მინახავს და რა უკნა. ი, აბა მარა ნახე, აბა შენ ახარა ეს. ზუხელ. ელი რამე, თბილისის ქუჩებში დავდიოდი. მდგვარზე ვიქეიფე. მე დუდუკებთან აუბერე სიონში შედი სამთლები დაანთე ღმერთს დაუჩოქე და უთხარი ღმერთო რადგან ციხიდან გამოსვლა მაგისე დღეიდან ფულის გამფლანგველის დედა ვადირე მეთქი სიონიდან რომ გამოვდიოდი ვიფიქრე ცოტა თუ არ მოიპარე ცოლშვილი რითი ვარჩინო მეთქი ისევ შევრუნდი ეკლესიაში სამი სანთელი დავანდე, ისევ დაუწოქე ღმერთს და ვთხოვე, ცოტა მოპარვის უფლება მომეცი. აი სულ ცოტასი მეორე არ მიდავეთქი. შენი ცოტა კი ვიცი რაც არისო. მე არ იმეთქი, კითხე. და ზუსტად ის თან ხარ დამისახელა რაც მოიპარე. მილიონ შემტო. იდეო კარგი არ ცოტა რომ ის შემტო. 900000 მალეთი იყო. ძველი თუ ახლი შოშია? რიგო,
ახლით 1.900 000 საქართველოს ბიუჯეტია. ძველით, ძველით. და მაინც ბევრია. ბევრი რომ არის, იმიტომ ავზივარ შენისთანა იდიოტთა. მე მოითხოვ ჩემთან საუბრის დროს, ლამაზი გამოთქმები მოიმარჯოთ. ახლა კი ამიხსენით, რატომ არ იდიოტი. გარეთ რომ იყავი, რამდენი ქონდა ჩამაგირი? მე? ა, შენ. ასოცი მანეთი? მაგის 25% რამდენია? 30 მანეთი. ხოდა იდიოტი ხარ, მარაგა, 30 მანეთის გულისათვის სიღეში სიღა. შენისთანა ვეშაპისათვის ადვილი სათქმელია 30 მანეთი, როდესაც 1.900 000 გაქვს მიტაცებული. ისვილი, შენ გარეთ რო იყავი, რათ მუშაობდი? ინჟინერად. შეგერაფერი? საზოგადოებრივი დატვირთვაც მქონდა. მაინ? აგიტატორი ვიყავი. დროშა იყავი და ტარეც გაგიკეთე. აღალო გოგეულებით იდიოტია მედგარ, შენს გამომძიებელსაც, მოსამართლესაც, პროკურორსაც და აი იმ შენ ნაბიჭვნებსაც მე გადაუდი ალიბა. შენ მომეცი ის ფული, რაც სახელმწიფოს დაპარე და მე თვითონ გადავიხდი იმ ალიბას და მე თვითონ გარჩენ შენც და შენს სირანასაც. აი გომხედავ ამსა ფხოვს პატიმარგანზე. გამარჯობათ, ბოროტ მოქმედებო. რამეს ხომ არ უჩივ? ქიმო, უქალობას უჩივ, უსიყვარულობას უჩივ, უგულობას უჩივ. შენ კი მოსულ ხარ და გვეკითხები, ხომ არაფერს უჩივით, ხომ არაფერი ქტივა? ქტივა და როგორ ქტივა, ლულუ ექიმო? დაო, არაფერი არ ქტივას? თავი ლულუ ექიმო. ლუმინალი? ვირი ნუნუ ეგიმო. ლუმინალი. კუჩი ქტივა ნუნუ ეგიმო. ლუმინალი. გული ნუნუ ეგიმო. ლუმინალი. მაინც ლუმინალი. კელი ნუნუ ეგიმო. ბაწადი. ეს ვინ არის? რატომ წევს? ეს დევდარიანია ბაცემო. რატომ წევს? გუჭირს ალბათ. ისე თქვენ ის თამამას გავს რომ დაინახავს კაცი კი უნდა ადგეს ფეხზე, თუ მკვდარი არ არის ის, მაგრამ უჭირს ალბათ ძალიან, ხო ის? დევდარიანი ადეგ ბიჭო ფეხზე. ე, უჭირს. ანდრო. ადანა. მოდი ერთი კარი გამიხე, პატიმარია ალბათ უნდა ვნახო. ახლა. აბა, აბა. ადგილებზე, დასხედით. ციცხი არ უნდა გქონდეს. რა გწირა? რას გაჩუმებულ ხარ? არაფერი არ გწირა? მაინც რას გწნობ? სიკვდილის მოახლოებას აუზნობ მომაკი. თუ კაცი ხარ ექიმს ნუმეძახი, ექთანი ვარ მე. ჩემთვის ექიმიც ახარ, ექთანიც, პროფესორიც და დედოფალი. ხო, კარგი, კარგი, პროფესორი ვარ. ოღონდ მითხარი, აი როგორ გწნობ სიკვდილის მოახლოებას? აი ასე. მოდის. მოდის, მიახლოვდება. ვერ ხედავ. სუნთქვას გწნობ. არ გამომა! არ გამომა! წელი გამიში! ადა გუბო, დევდარიანო. არ მომეკარო. არ მომეკარო. ტანო, ტატანო. გულწანო, ტანო. უცხოდ მარებო. ძილ ფოკავებო, მომკლავებო, ვერ საკარებო, წარწამწამ თვალნო, მისათვალნო, შემაზარებო, ძოწლავ ბაგეო, დამდაგეო, სულთ წამარებო, პირომთვარეო, მომიგონე მზისა დარებო,
შენ მაგონება მიმამსგავსა მილეონ თვარეს. სიცოცხლის ნაცვლად მოვისწრაფი სიკვდილსა მწარეს. მოდით მიჯნონ, შემიბრალეთ, მოუვლეთ ჩემს არეს. მკვდარი მიჯნური დამიტირეთ, დამფალთ სამარეს. ვახ, სიცოცხლეო, უღმართო, დანაცარებო. იცოდე, თუ რამე აწყენინებ, კარცერ შემოგალბავ. მინამ ლამაზი ხარ, კადირა რო გეუბნებიერა. ლიმონ. ლიმონ. ვიცი რომ არ გძინავს, გამეციხმა. დაგინდა. არ მეძინება. ანა გიმღერო. ლიმონ. ნამდვილი სახელი რა ქვია? რა, ლიმონ არ მოგწონს? მომწონს, მაგრამ ეგღომ ნამდვილი სახელი არ არის. კაკუნქვი. ლიმონას რატომ გეძახია? ბავშვებაში მაგადას მეძახნენ ბიჭები. ლიმონა მეორეს როგზე შემარქვეს, ნაღველი ჩამექსა და ლიმონებით გავკეთოთე. ყვითელი ნესვიც არის. ხასიათი ცოტა მჟავე მაქვს. მოისვენე? არა. ეხლა არ მითხრა ყვითელი და მჟავე კიტრიც არის თუ რა გავგიჟდები. ლიმონ, გიყვარს ვინმე? რა? გიყვარს მეთქი? ვინ? ამიტომ არ იცი. ნუნუ. აბა ნუნუ. ნუნუ ექი. შენ ჩემოსაზ არიფთან და ცულელი წუბლახარ. რამგენახა როგორ უყურებდი, როგორ აიყვანეს კანზე, როგორ წაუკითხე ლექსი, მაგას აღარ მეტყოდი. რასაც ჩენ ამოვფე ყველაფერი მაიმუნობა და ბიტურობა. რომ ტიროდი? ყველა პატიმართველების ველ ადგილას აქვს. მეც რომ ტიროდი? შერა, პატიმარი არა ხარ? თვითონ ნუნუ. იმას ყველა პატიმარი ერთნაირად ეცოდება. ლიმონ, ხომ ლამაზი ელგები? შენ ლუთიანად შეყვარებული ხარ ხარ? ო, არ და მერე როგორ? ეს იზმრება გამე. დავდის და ამას იზმრება მთელი გამე ჭოტივითა. ماشيامو بارგესის ბრება? ხიბლები მაქვს. ხიბლები რაჯენდება? აი თქვენ რომ გძინავთ, მელანდება ხოლმე, თითქოს მთელი ღამე საკანში დადის. დღეს გამომეცხადე. რაგაცი? ეხლა გიმჯერა რომ კლელი არ ხარ. რატო? იმედი რომ კლელებს მთელი ღამე ქალები გერა მოგრულები ესიზრება. საიდან იცი? ვიცი. საიდან? აი ხვალდილ ტიგრანას გითხე და ის გეტყვის. ეხლა წადი და იცი. ლიმონ, ნუნუ ექიმი ძალიან ლამაზი ქალია. ისე რა? რას ამობ, ლიმონ? ციხეში ყველა ქალი ლამაზია. აი, ის მართლაც ლამაზი იყო. ნუნუზე ლამაზი? მერე და როგორი ლამაზი? მაიდანში ერთი წითური ებრაელი ცხოვრობდა. ბაბა ლეკაშვილი ებრემა. აჯიბი გრელი ჩემთან თან დაბრუნდა. მერე ოქროთი ვაჭრობა დაიწყო. ეხლა ისრაელში. ხოდა იმან ერთი ნაგოლი მომცა სოლოლაკში კოჭრის ქუჩაზე. კბილის ექიმის ბინა. საქმეზე მარტო წავედი. მერე?
კარგად ვბრძანებოდე. მოვიდანდი. მოვიდანდი. ახლავე. აბა ერთი პირი გააღეთ. იცით, ასეთი სახი კბილები ჩემ სიცოცხლეში არ მინახავს. რომელი კბილი ქტივა? არც ერთი. მაშადო მოხვედი. როგორ გითხრათ აბა? იცით რა, მე ძალიან დაღლილი ვარ. თანაც საქმე მაქვს. მითხარით რა გნება? მე ფული მინდა და ოქრო. რომელი ფული და ოქრო? ქაღალდის ფული და ბაჯაღლო ოქრო. თქვენ რა, სულელი ხომ არა ხართ? რამდენი გინდა ფული? მე აქ ფული სასხებლად არ მოსულა, რაცა გაქვთ ყველა მინდა და რაც შეიძლება ჩქარა. ვიყვირებ. არ გამოვა ეგ. კბილის ექიმის ბინა, ყველა ფიქრებს ვიღაცას კბილს აძრობენ. იცით, არც ფული მაქვს და არც ოქრო. არა, თქვენი არ მომკლავთ, არა. დამაბძანდით, დამაბძანდით, დამაბძანდით და ახლავე ფულსაც მოგარწმევთ და ოქროსაც. წავიდეთ. არა, თქვენი არ მომკლავთ, არა. თვითონ დაფიქრდით. რა ოქრად მინდა? ოქრო, ვერცხლი, ეს ბრილიანტები, მიიღეთ. აა, წაიღეთ. ეს ორ კარატიანია, იცით? 20000 მანეთ იღეს. ესეც წაიღეთ, წაიღეთ, გეთაყვა, წაიღეთ. ყველაფერი წაიღეთ, ყველაფერი. აი, მირთვით, აი ესეც ინებეთ. წაიღეთ. წამობდანდით ახლა? ახლა წამობდანდით და ახლავე ფულსაც მოგარდებთ. მოგდანდით. მოგცანდით. ახლავე შენი ჭირიმე. ახლავე. აი, ინებეთ. ინებეთ. ვინ არის ეს ქალიშვილი? იცით? მარცხნივ. ჩემი ქალიშვილია, დინარა. ის მეორე კი, მისი უნივერსიტეტის მეგობარი ლეილა დევდარიანი. თქვენთან არავინ არ ყოფილა. რა შვედი? თქვენთან არავინ არ ყოფილა. კი, რა თქმა უნდა, არავინ არ ყოფილა. თქვენთან არავის არაფერს არ ვეტყვი, ნუ გეშინიათ, არაფერს არ ვიტყვი. არა. ეს თქვენია. მე არ ვეწევი, გეთაყვა, არ ვეწევი, არა. არა, თქვენ ამ სისულელეს არ ჩაიდენთ, არ ჩაიდენთ. ეს ან მეზობელია, ან ავადმყოფი. დამშვიდით, ნუ იღებთ. დაწყნარდით. აი ეს, ჩემი ქალიშვილი, დინარა. გამარჯობათ. სასულე ყავი სახლიდა. ამ ორი წელს მაზლზე დედაჩემ სამჯერ ყავდი გადაცემული დიდუბეში, ხაცზე. ხოდა გამობედინა იმ დინარამ და 29 აგვისტოს ჩემი დის დაბადების დღეზე ავედი იმის იმედით, რომ დინარა იქ იქნებოდა. მოგდანდით. გამარჯობათ. აკო, გაიცანი, ეს ჩემი მეგობრებია დინარა და მისი მეუღლე. ეს კი ჩემი ძმა, კაკო. ლიმონ, მე მგონი ქვეყანაზე ყველაზე დიდი გამოგონება მაინც ქალია. რა სიტყვა? ყველაზე დიდი გამოგონება ქვეყანაზე. ალბანი, ჰიმნი და დროშა. რადგან სამთავე თავისუფლების სათავე. დასაბამიდან დროშა იყო თეთრი.
თეთრის პედაგი. იგი თავიდან შიდობას, სიყვარულს, ძმობასა და სათნოებას გამოხატავდა. 20 საუკუნე იქით და 20 საუკუნე აქეთ თეთრი დროშები თავისას მოითხოვენ და მოელიან. ერთი დიდი თეთრი ბაირაღი უნდა ფრიალებდეს ჯოლოლუნ გმაზე ამაყად. ნიშნად უსაზღვრებს სათნოებისა სიკეთისა და სიყვარულისა. ერთი დიდი ვებერთელა თეთრი ბაირაღი. არ გძინავთ ზეისიდორი? არ ამძინებს. ფერაღა მოგივიდეთ. მოკლული მელანდებაში. ხუმრობთ ზეისიდორი? ხუმრობ კი არა. კიდევ რამდენიმე ხამე და მოკვდები. რას ამბობ ზეისიდორი? სიკვდილამდე ჯერ გრძელი გზა. ყველაზე გრძელი გზა ის არის დევდარიანო, წახვალ და უკან ვეღარ დაბრუნდები, გაიგე? ვერა. საწყენი. ხიფ ჩამოვყევ. მიშოლე, ნუნუ. მიშოლე, თორემ ვიღუპებ. ზაზა. ჩემო ზაზა. საწყალო ზაზა. ეს რა მოქსლია, ბიჭო? ნუ გეშინი. 1000 წელიწად დაგელოდებ. სიცოცხლის იქით თუ შეიძლება ლოდინ. იქაც დაგელოდებ. როგორ მიყარხარ ზაზა. როგორ მიყარხარ, რომ იცოდე. აი ასეთი როგორიც ახლა. ტყუანი, მართალი, შეშინებული, კვლელით და მოკვლელით. როგორ მიყვარხარ, როგორ? აი ასეთი. სხეული, უსახლო, თითქმის არაფერი. ერთი პატარა ამოსუნთქვა. სისხლისე დაკიდება. ზაზა. ჩემო ზაზა. არ იხლა და წადი. ოღონდ ფარდა ჩამო. თორემზე თვალებში
ერთი ორი სამი ოთხი ხუთი ექვსი შვიდი რვა შეიძლება რომ შავიდე მიდი ვაშინგინეთ შავედი გამცემლიძე დაბრალდება და სკუნა ჩაიბარეთ ხელი მოაწერე გამცემლიძე ოდის ვიხდი მარა ცოტა უხერხული ხომ არ არის შენ საქციელია რაში გამოიხატება ჩემი საქციელის უხერხულობა სამხანაგო მომასახლისო იმაში გამოიხატება ბაბა რომ ჩვენ არ ყველა ერთი უფლების სარგებლობს ქურდების გარდა ხო და შენ თუ იცის სხვა რა ზეზის რა დააშავა ვეცი უფლება ჩვენს გავიგოთ რაზე ზიხარ და ბოლოს ვიხარ შენ ვერ განიგია რა გინდა ჩემგან დაბრალდებო და სკვა ჩააბარე მამასახლის როგორც წესია რა საბრალდებო და სკვა რის საბრალდებო და სკვა ვინ არის აქ ბრალმდებელი და ბრალდებული ვინ არის აქ დამნაშავე და უდანაშაულო წაგვიკითხე წაგვიკითხე აქ შეიძლება ათასი სისულელე ეწეროს რა არის საბრალდებო და სკვა აი შენ გულოიანო ყველებას გაბრალებენ მოკალი კაცი მოკლა შენ მეურშულო აი ხერთამი დაჩნია რას ეძახი შენ ქრთამი შენ ჯეიშვილი გამცემლიძე აქ მარტო ორი ადამიანია რომელსაც არ მოუკლავს არ მოუპარავს ქრთამი არაუღია და საერთოდ არაფერი დაუშავებია პატრონი სიდორი და ზაზა ნაკაშიძე აბადგეს რომელიმე თქვენგანი და თქვას რომ მე მართალი არა ვარ მე ვარ უდანაშაულო შენ ჯერ არ გითქვას რა შეგედება ბრალი მიეცი მამასახლის საბრალდებოდა სხვა არავის არაფერს არ მივცემ მე არ ამყავს მამასახლისი. ჩემი თავის მამასახლისი და დედასახლისი მე თვითონ გახლავარ. ია, მე პაპოსი არა ვარ რომ წინამ ზღოლები და ფერადები მჭირდებოდეს. ეს ტირანია და მაშინებ. მე ფიცი მაქვს დადებული საკურთხეთა რომ ადამიანის გონებაზე ტირანის ნებისმიერი გამავლინების წერი ვიქნები მარად. თქვა ამერიკის დეკლარაციის მამონთავარმა თომა შეფერსონმა და ვეც ვიმეორე ამას დაარდი ბიჭო მაგი მაგას ხოდი რა თომა შეფერსონი მაგი რომ თქვა გამცემლიძე ოი პრეზიდენტი იყო მაშინ და 2 მილიონი ჯარი ყავდა და 200 მილიონი კიდევ ხარჯ უჭერდა საბრალდებო დასკვნა ბრალდების გამო ვეჩესლავ რაჟდენიძე გამცემლიძის მიმართ დანიშნული გათვალისწინებული საქსსრკო სისხლის სამართლის კოდექსის 18 მუხლის გამო წინამდებარე საქმე აღიძრა ამაწლის 20 ნოემბერს ქალაქ თბილისის ორჯონიკის სახელობის პროკურატურაში საქმეზე ჩატარებული გამოძიები დადგინდა ამაწლის 24 ოქტომბერს დაახლოებით 23 საათსა და 25 წუთზე ვეჩესლავ რაჟდენიძე გამცემლიძე ნასტვამ მდგომარეობაში მივიდა ჩავჭოვაძის პროსპექტი 61-ში მდებარე თავის მეგობრის ვახთან კირილეს ძე გამყრელიძის ბინაში ამჟამად პატიმრობაში მყოფი და მის მეუღლეს ელენ აბიბოს ასულ გაჟონიას გადასა ფული 100 მაეთი ბრალდებულ გაჟონ გამცემლიძეს როგორც ადრე მისი მეუღლის უახლოეს მეგობარს ადრეც აღმოუჩენია დაზარალებულისთვის მატერიალურ დახმარება მაგრამ ამჟამად 100 მაეთი საფასურად ანუ სანაცვლოდ ბრალდებულმა გამცემლიძემ დაზარალებულ გაჟონიას მასთან სქესობრივ ურთიერთობის დამყარება შესთავაზა დაზარალებულმა გაჟონიამ მიუხედავად იმისა რომ აგერ რამდენიმე წელია ქმარგარეშე მდგომარეობაში მყოფებოდა სასტიკი უარი განუცხადა ბრალდებულ გამცემლიძეს მასთან სქესობრივ კავშირის დამყარებას თუმცა
ადრეც ამჩნევდა ბრალდებულის არაგულგრილ გამოხედვას. მაშინ ბრალდებული ცოლშვილიანი ვეჩესლავ რაჟდენიძე გამცემლიძე გამგელებული ხარივით ეცა დაზარალებულ ელენე გაჟონიას სქესობრივი ჟინის მოსაკლავად. დიდხანს ითმინა დაზარალებულმა გაჟონიამ, რათა ხმაურით მეზობლების ყურადღება არ მიემყრო, მაგრამ ბრალდებული გამცემლიძე არა და არ მოეშვა. მაშინ დაზარალებული გაჟონია იძულებული შეიქნა ისე გამეტებით ეკმინა ბრალდებულ გამცემლიძისათვის მარცხენა მხარზე, რომ მას ყვავილი აღმოხდა. ყვავილია, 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 ყვავილია. ეი, ნაგმენი. მოკლესია ისიდო. მოკლეს. აი. როგეში. ოდი, ა? მოდი, მუშო დაამპალო შენო. აი, ვინცენ ყველობა დაგაბრალა, მართლა მიმის გავაპირე რა. რა მოხდა ეს ძია ისიდორე? რა მოხდა? ამ პატიმრებს რო უყურებს შილო ნახევარზე მეც ცოლები მეგობრის იმედს აყავთ დატოვებული. თქვენ გჯერათ ძია ისიდორე? რაც იქ, რაც იქ ეწერა, გჯერათ? არ ვიცი. ტოლსტოი ამბობს, დიავოლე და პაცი ანგელი. თავიდან ისიც ამგელოზი ყოფილა. მერე გამხდარა ზნედაცემული. მე ტოლსტოის ამჯერა. გამარჯობა დედა. ოღონდ არ იდირო დედა. არა შვილო. აღარა მაქვს ცრემლი გამითავდა. კარგია შვილო. კი დედა. კიდე. არა. დედა, ბაემანი როგორ მოახერხე? ძიება ხომ არ დამთავრებულა? არა, მაგრამ შენთან ალბათ ახალი გამომძიებელი მოვა. შენ რა იცი რომ გამომძიებელი მოვა? მინისტრთან ვიყავი. რომელ მინისტრთან დედა? შინაგან საქმეთა მინისტრთან ვისთან ვიქნებოდი? როდეს? 14 ივნისს. იცი დედა, ის მინისტრი მე ვიყავი. რომელი შვილო? აი ეს, შენ რომ ელაპარაკე. კარგია ხუმრობის გუნებაზე ხარ. არა დედა, მართალს გეუბნები. ისე სხვათა შორის რაღაცით გავხარ. მაგრამ მინისტრ კაცსაბა როგორ ვაკადრებდი ჩემი პატიმარიშვილი შენაგავს მეთქი. შევპირდი რომ ყველაფერს მართავს მეყოდი შვილი.
არდა მაღალად ვიცოდე. დედა, დედა როსტომი არაფერ ვარ. რასაც ჩვენ ვამბობ, სამდის მართალია. გონებაზე თუ მოვიდა ხარაბაძე, ის დაადასტურებს. იმ ჩვენი ცოდვით სავსე როსტომ ამილახარს. ისე მაგრად დაურტყამ შვილო იმ ხარაბაძისათვის, რომ მეეჭვება როდესმე გონს მოვიდეს და ნორმალურად იაზროვნოს. შენ ნახე? ნახე შვილო. მეტა არ ვენახა. რაჭერს? ერთავათი ცინის. ლაპარაკობს. ენას გვართმევენო. იმ ღამესაც ეგრე ლაპარაკობდა, ეტყობა ისე ვიქარის. უნივერსიტეტის დახასიათებას ეთხოვს ვექილი. ფაკულტეტის დეკანთან არ ყოფილ ხარ? ვიყავი შვილო. ადგილკომთან გამგზავნა. ცნობას ადგილკომი აძლევსო. მერე? არ მომწე. რატო? ცნობა მომიტანე, რომ კვლელი არ არისო. საიდან მომიტანეო? დარვის. საიდანაც გინდაო? მერე? მეზობლების დახასიათება მიუტანე და არ მიიღო. ბეჭედი არ აქვს. ეხ, იდიოტი, ჩემი არჩეულია. ეტყობა შვილო, შენი არჩეული რომ არის. ახლა რა გვეშველება? დახასიათებას არ გვაძლევენ. ის კაცი გონზე ვერ მოდის. იაპონური წამალი ყოფილა რაღაცა, ანგენინი. ამბობენ ის უშველესო. მერე? რა? რა მერე? სულ ორი ფლაკონი ყოფილა შვილო საქართველოში. ერთს ვიღაცას უკეთებენ, მეორეს ვიღაცისთვის ინახავენ, ვაი თუ დასჭირდესო. სპეკულიანტებში არ არის? შეიძლება არის, მაგრამ ალბათ ისეთი ძვირი არ... დედა, ხარაბაძე ცნობიერება უნდა დაუბრუნდეს, გესმის შენ? იქნება არ ღირს. შენც არ გჯერა? არა, იმიტომ კი არა. გონზე რომ მოვიდეს მაშინ, ვაი თუ ყველაფერი თქვენ დაგაბრალოთ. არა, დედა, შენი ჭირი მე არა, გაყიდე ყველაფერი და წამალი იშოვე, თორე ვიღუპებით. რა გაყიდო შვილო, რა? ყველაფერი გაყიდე, ისესხე, ისესხე, მიდი, რომ გამოვალ პროცენტები ჩავასესხებ. მიდი ვინმესთან, თხოვე. ხარაბაძის ჭირის უფალთან მიდი. უთხარი, რომ იმ დამპლის ბოთლით არის მკვდარი ის კაცი. უთხარი, როგორც უნდა ისე მოარჩინონ, თორე რომ გამოვალ ზაღლივით მოვკლავ. მაინც ყვლელის სახელი მაქვს არაფრის გულისათვის. შენ გონია მე მეშინია? არა, მე არ მინდა რომ ყვლელის სახელი მქონდეს. უთხარი, ყველას უთხარი, მინისტრს, გამომძიებელს, ექიმს, იმ რვა მოწმეს უთხარი, რომ გაიხსენონ ყველაფერი, გაიხსენონ და დამიჯერონ, თორე მოვკლავ ყველას და თავსაცავო ვიკლავ. კარგი, კარგი შვილო, კარგი. დაწნადი. რა უნდათ? არა, რა უნდათ? ვიჯექი, თვითონ ჭიქას ვსვავდით. რა უნდათ, დედა? რა ვიცი შვილო, რა ვიცი. დამშვიდი. დაწმარდი. შენ უღონდაც დაწმარდი. ყველაფერი კარგად დამთავრდება, იცოდე. ყველაფერი კარგად დამთავრდება. აბადალია. ყველაფერს ვიჯავ შვილო. ყველაფერს ვიჯავ. ყველაფერს. ქადაგარ დავარდები. მონოზნა დახვეწები. მათხოვრად ვივლი. ღმერთს ვარაკად შევეწირები. სადაც დახვალიც დამოვარ. მარტო არ დაქტოვე. სადაც არ უნდა წახვიდე. რამდენიც არ უნდა მოგისაჯონ. რამდენიც არ უნდა მოგისაჯონ. მოსამართლეს დაუჩოქებდა თხოვს სადმე შენთან ახლოს მამყოფოს. თუ არადა მეც დანაშაულს ჩავიდენ და შენთან ერთად ვიქნებ. მაპატიე, დედა, მაპატიე, შენი ჭირი მეც. რა? საპატიებელი რა ჭირს მე მაპატიე? მოვედი, აგაფორი აქე. ახლა მომისმინე. ხვალან ზეგ, შენთან ახალი გამომძიებელი მოვა. ეცადე მშვიდად იყო შვილო. ხო, დედა, ვეცდები. არე ჩუბო, აუხსენი და აჯერე. კი, დედა, კი. ხო, ახლა მოდი, დაგემშვიდობო. წამიყვანე რა თუ ძმა ხარ, რა წამიყვანე აქედან.
ბალი შეისხი ბირზე. თვალები დაციებული გაქვს ხალივი, თუ ხერხულია. Деда? Деда. Мэри, ак схони обидчо? Чуэно, батоно курде биварто. Мера магазе наклеби курди вар магазе наклеби момипаравс ту ра. Рау, рау. Рас амбок патицемуло шошия. Курди хар, маоцедуни хар ту мефереглэ хар, сисуптаве ყველა შეიძლება. Чин хуари цивизе метყველებს. Ту ძმა ხარ, ითამაშე, თორემ გამიშვებენ და პარტიას დაუნთავრებელი დაგჩვენო. ხაში მოსემ. Кабаб четире. Ай, хомре, хомре, რა განაღულება. ჩემგან რა გინდა, შოშია, გუშინ არ ვიყავი მორიგეთ. შენზენი და სამოსეფი. Чера магас чемзиам, боб? Шензе мам, боб, шензе даем, лимоназе! Рау! Рассам, боб, сапарелу шошия. О, да, небе тави шошия. Хобичи ром чихе магатия. Твера ситвит батону чичико? Чер, азгада меги дегина толеме. Занде джергит хария, магатия меткак, метма муахмарос, шидо баши метки. Меор джераше меги тхоторне, эна саму гадро бзирши. Хвати витром гадаги гидия бхарзе мат. გათავდება საქმე. ცუდი რა გითხარი ბატონო ჭიჭიკო? ციხე მაგათია მე? როგორ თუ მაგათი? ციხე მაგათია, ეს მაგათია, ის მაგათია, ეს მაგათია. მიდი, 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 მიდი. მიდი, კიდე რა არის ჩვენი? ციხე რა ცოტაა? მაშინ გამოგვაყვებით ბატონო და გამოაცხადეთ საბჭოთა კავშირის ქურდების ავტონომიური რესპუბლიკა. შოშია. Чера дагавиц, და მედალიმონა რო ქურდები ვარ? ვაი მე გამაგებინეთ ბატონო, რა მოიპარა მედალიმონა, ვიზადინო თავს გამადლიან. იმდენი ფული მაქვს მოპავული გულოიანო, თელი შენი საგვარეულო და ჯილაგი რომ დაჯდეს, 10 წელიწადს ვერ დაიტვის. მილიონ გეაცოტი შეჭ. ეს რაზეც დამიჭირეს, რაზეც ვერ დამიჭირეს, 10 წელიწადი კიდე იმაშირდება. ახლა გამაგებინეთ, ვინ უფრო დიდი ქურდია, შენ თუ მე? არი თიმჯები ხარ ბატონო, შენ და ეს ლიმონა. შოშია. მე ვიცოდი რომ ფურუნკული იყავი. მაგრამ როდის გაჩკნებოდი ეგ არ ვიცი. დანიშნი მაგ სამ დანიშნი დაყალი სიცხლის ფერი ვნახო. კეთილი ისედო. გულაძე მე გეტყვი რა განსხვავებაა ჩვენსა და თქვენ შორის და რითი გჯობი ვარ ჩვენ თქვენ ჯერ ერთი იმითი გჯობი ვარ რომ დევდარიანი ვარ მეორე შენნაირი მაიმუნი არა ვარ და მესამე ქურდმა რომ მილიონი შოვოს თავის დღეში ფულს აღარ მოიპარავს თქვენ რას აკეთებ თქვენ შენ საქმეში გასულ გვარამაძეს 1 მილიონი მონეტი ფული მიწაში უპოვეს ხის ძირში დამარხული. რატომ? იმიტომ რომ დამპალი თესლის ناقოფია. შენ ცეგრე ხარ ალბათ. შენს გაქვს ალბათ დამარხული სადმე ფული, მე მეკუდები. შენი შულები ვერასოდეს ვერიპოვნიან, მოვლენ და შიგ საფლავში ჩაგაფურთხებენ. რატომ, კაცო, რატომ? იმიტომ რომ შენს დამპალი თესლის ناقოფი ხარ, ფულს მიწაში რა უნდა? ანათესავი არ ყავდა გაჭირვებული. ან მათხოვარი არ შეხვედრია ქუჩაში, ქაშვეთში შესულიყავი ერთი სანთელი დაგენთო იმის სამადლოდ რომ დადიხარ და ფეხქვეში მიწა არ გენგრევა. ფულს მიწაში როგორ მარხავ თქვენი პარაზიტი დედავატირე, მე მოდიხარ და მემედრები. შენ რა იცი თავისუფლების ფასი? შენ გარეთ რა გინდა, აქ უნდა მოკვდე ფანჯარასთან მესერში გაყვეხებული ღორივი. დები და ეს არის. მოკვდი შენი დამტირებლის დედაც ვატირე. ის კაცი რა სოცხლის ღირსია? დღეს 1 მილიონი შოვა, ხვალ 2 უნდა. ზეგ 3, მაზე 4. მე სახელმწიფოს პარავ, შენი გაჭირებულ კაცი. შენ რა გონი? სახელმწიფო კაცი არ არის? სახელმწიფოს ფული არ უჭირს? მიგვირს კიდევ სული როგორ უდგა სამისა და ვირიშვილები ვენი და რომ სისხწოვე. სახელმწიფოს პარავ, შენ რა სახელმწიფო მეწველი ძროხა გონია?
თუ არ მეწოდებოდეს მოსიშველი ვიყო. არ დამსვა ახლა დევდარიანო, არ გადამაცვა შავები და არ მატირო ეს სახელმწიფო. რა ჭირს მიწო სახელმწიფო შენი საჭირო? არა, მაინც ვისთვის არის ის გინდა თამდენი ფული შპალერად ხომ არ ფარო თქვენ ჩატლახებო თქვენ. შვილებისათვის, ლიბონ, შვილებისათვისო. ვიცი. ის ქართველებაზე არა, ინტელიგენტებად. ა? აი დებილს მუსიკას ასწავლის. ინგლისურს, ცეკვას, ერთი აგარაკი მთაში, ერთი ბარში, ერთი ზღვაზე. მანქანა დიპლომის სამსახური თბილისში სახლი თვითონ არაფერი გააკეთოს, არა? ხელის გასანძრებს არ უტოვებ, ვის რაში ჭირდება ეგეთი იმპოტენტი შვილი. ეგეთი იმპოტენტი შენ ყავდეს და შენ მოიხმარე. მე ტიგრანას იგიქვის, კაცი მოკლავ. ტიგრანა მერტი კაცი მოკლა და პასუხსაც აგებს. შენ 1000 კაცს კლავ. უსისხლოდ, ფერფერებით ხვევნა კოცნით კლავ. აღჩობ, გუდავ და პასუხისგებაც არ გინდა. ოთახის და გვარგინდა, ნაგვის გატანა არ გინდა. ჩამოდი ახლა ამ ვედროში თავი თუნდაც შეგაკუდო და ჩემი ხელით გაგიტანო შენ დაბიჭი ვარ შენ. არ შეიძლება ანგელოზი და ოქროს თესლიდან აღმოცენებული. მე ვინ გითხარ რომ ანგელოზი ვარ და ოქროს თესლიდან აღმოცენებული? მე ერთი უძირო კაცი ვარ. მოგდები და დევდარიანების ეშტოც მოგდება. შენ კი ის არ გეკოფა ორი შენარი ნაბიჭვარი რომ გეზრდება? აქედა რომ გახვალ ცოლის გაშვებას და ვიღაც სირანას მოყვანას აპირებ რომ გემრიელი ტოლმა ჭამო და ახალი ნაბიჭურები აჩინო. მაინც მოვიყვა რა. ვიშე შებეძაღლე რა. აი ეგ ახალ, აი ქართველები. მეთქი დაჭამენ ერთმანეთს ესენი დაცხნენ და იცინი. ეს ლიმონაკი არა, ციცერონი ყოფილა ზია ისიდორი. უამრავი ნაკლის მიუხედავად ქართველს ისეთი თაკარაგული უმზესი სული და მაღალი ბუნება აქვს რომ თელ სამყაროს დასწავდა კავკასიონის მარადიული თოვლი რომ არ აგრილებდეს და აშოშმინებდეს. თუ მან ყოფილიყავი შესულელო არ გერჩივნა? ჩენეი საიქიოს დირექტორო, იმას რატომ არ აყვები? 30 ფალსიფიცირებული საფლავი რომ აღმოგიჩინეს თავისი წარწერებით, მკვდარს რომ მკვდარზე მახავდი. მე ერთხელ ფალსიფიცირებული საფლავები ჩემთვის კი არ შემიდახავს. რად მინდოდა 30 საფლავი? ისე მეგობრებისთვის. თქვენთვის ზრუნავდი. ნების შვილნი ვარ. ყველა მომავალი ოდესღაც აზმყო გამხდარა. ის აზმყო წარსულად ქცეულა. ის წარსული ჩვენი მომავალი. როგორ ვერ გაგიგეთ? 4 კაცი რომ გაგიდებს მხარზე გაჭიმულს, რომ მოგასვენებენ ვაგის სასაფლაოზე და იმ ფასიფიცირებულ საფლავში ჩაგასვენებენ მაშინ გაი. ორჩი ახლა. შოშია. შოშია. ლოჩენა, ეს ფასიფიცირებული რა არის? ფასიფიცირებული ტიგრანეს აი ვითომ. ვიპა. აი საფლავი გათხრილია. ზეთ წარწერა აქვს. აი აგანისნებს. გერდი ტიგრან გულოიანი. ნომერი 24021. სინამდვილეში კი რა ხდება? საფლავი წარიედი. ფაფუ ტიგრან არ არის. მაჩა. როგორ გამოდის რო? ცოცხალ ხალხს ამარხავს? დაახლოებით ასე გამოდის. მე ამ საფლავებს ყიდის, ხთამს იღებს. არ დაუჯეროთ ხალხს? ეგ ბნელი და უიცი კაცია. ქთავი რას მიქვია? გაჭირო ლუკას რომ ხელი მოუმართო და იმან პატივი მცეს. ქთამი ეგა? რამდენისთვის უფასოდ მიმიცია საფლავი იმდენი სიკეთე ბედაში? როგორ? რომელიმე თქვენგანი რომ მოვიდეს ჩემთან და მთხოვს. შენი ჭირიმე თუზმახარ ლავრენტი პავლოვიჩი. იქნებ ერთი კარგი ადგილი შემინახო. არ შეუნახო? ვარით გავისტუმრო? Саун Аврелий Павлович. Да, жестоко, но гуманно. Твоя ладгония, мебуришвило, маги, шен. Ром гул самичуқеба. Сминданивит, ром чамогигиди, эжвари гулзе. Рац арунда ихадаго, майнц гадагваребули. Снедацемули да гатахсиребули, мектамеха шен. Гоголо. Чото ухерхули хом ар арис. Шен титон бродмонкведи. Ме, меуре бродмонкес матахсиреб исет халши. რომელთა უფლება არ აქვს ადგეს და მითხავს ჯობივარო. აჰა. ლიბონ გენასვალე, მე ვკურდებს არ გულის. ყველია მაგი. ამისთანა დამპალი კაცი არ მეგულება მე აქ მეორე. მოგოლი. ხომ არაფერი გეშლება შენ? ჰა? როგორ გაცო?
შენის მებურიშვილი არა ხარ? ხამხამობის ჩუმად რომ ჭამ საჭმელს, ახოთინში კალბას. კომუნისტური პარტიის ყოფილი წევრი, ამხანაგი მებურიშვილი არა ხარ შენ? ახლა ჯვარი რომ კიდია და ქრისტეს სახელით საფლავში ქთამს რო არწმევ და არწმევ დაჭურებულ ხალხს, ის არა ხარ შენ თუ? მე მეშლება რამე, მაშინ მოდი შემადან. მოგოლი, თავს ნუ იკატუნებ და გულუბრყვილობას ნუ თამაშო. შენთვის, ჩემთვის, პარტიის მანდატი იმ ეტაპზე პური სიგნაკი იყო. და საერთოდ მე გულზე ჯვარს დავიკიდებ თუ აგურს, ეს ჩემი საქმეა. არა, მარტო შენი საქმე. აბა ვიციე. ჩემი საქმეა მაგ მებურიშვილო. როგორ? როგორ და ვინ დაგნიშნა შენ შემზა პარტიას შორის მედიატორად? ო, მარქსის ლენინის იდეები არ გაწუხებდე შენს? ე, ვიდრე გამწირავდნენ ნამდვილი კომუნისტი ვიყავი, დიახ, დიახ. და ლაპარაკო ბგაცო. დიახ, დიახ. ქთამის უბლება არ მოგცეს, მაგ ოჯახაშინებულება. მე ქრთამეთ არ დავბადებულ ვარ, არა. უმწიკლო ვიყავ, ხო? დიახ, უმწიკლო ვიყავ. ო, ვიცი, შენ ისეთი უმწიკლო და ერთგული იყავი, რომ ქთამიდანაც უხდი თითურმე პარტიას აწევროს. ისე როგორ შენ? ყველათ ნუ გაყავარ საქმეში მებურიშვილო, ჩემთვის პარტიის მანდატი პური წიგნაკი არასდროს არ ყოფილა. უპარტიო ვარ და იმიტომ, არც მარქსის ლენინიზმის იდეები მაწუხებს. მე ის მაწუხებს მებურიშვილო, რომ 30 ყალ საფლავში გაყიდე მანდატი და მე რას მიზამ? მე ხო სულ ხასავი გამყიდი გაცო? დამათაც ხომ ხასავით გაყიდი ყველას? მებურიშვილო, შენ სული წაიწმინდე და ახლა ჯვარი გინდა წაბილწო. მე კონსტიტუციის ზალით ვარ უფლებამოსილი. წამდეს მერქი. მე რა ისიც რომ დაიგო. ეკობა. ტიგრან, მე არ ვერე ვიკურდები საქმეში და კომაცალი. მოდი აქ. არ მომეკარო. ვარიგენ. ეს კაპიტული პარტიის სახელი. ეს მე გაგიდული ღმერთის სახელი. ეს მიტოლებულების სახელი. ეს ჩემი სახელი. ჰ? მაბატიეთ მეგობრებო. მარა ბავშვებიდან ვერ ვიტან ამისთანა დამპალ ხალხს. ამისთანა დამპალი იყო ის ჩემი მეურნეობის დირექტორი, რომ გავლახედა ამ ხრისკაცი ხლუგნობისთვის ჩამჯეგი აქ. მეტი არაფერი. გამოხდა. ასე საქმე. ჯერეს დამპალი გავიტანოთ უბრალოდ. მერე მე წამიყვანე იქ, იმიტომ რომ ჩემი გალახული ეს. ვეი, გოგოლი, გოგოლი. მოგიდე ხელი გასო, მოგიდე. ნახავ მიდიჯებ. ხელაძე ვარ. შენი დამილახვარი საქმე მე გადმომწეს ხელახალ ძიებაში. ძალიან სასიამოვნო. ხატო მას სასიამოვნო. არ ვიცი. თუ არ ვიცი რაღაც ამბობ. ისე ზრდილობისათვის. ზრდილობისთვის შეიძლება. დავიწყოთ ბატონო გამომძიებელო. რა დავიწყოთ? საქმე დავიწყოთ. რომელი საქმე? საქმე დიდი ხანია დაწყებული. დამკითხეთ. ახალი გაქვს რამე სათქო? არა, ახალი არაფერი. მას ძველი აქ არ წერია? მას რისთვის მომბძანდეთ? მინდა და მინახეთ შენც და ამილახვარიც. აგისთვის მოდიოდი ჩვენი სურათები მანდ არ ქონდათ, 1000-ჯერ გადაგვიღეთ. აკაშიძე. სურათში მკვლელს გავხარ. რა ვქნათ? დაუჯეროთ სურათს. დავქნათ ნაკაშით. რასაც საქმე და სინდისი გეტყვით ისკენით. შენ სასარგებლოდ სამი ფაქტორი ლაპარაკობს. რა, რა ლაპარაკობს შენ სასარგებლოდ? პირველი ის, რომ შენი და ამილახვარის ჩვენებები გაჭრილი ვაშლივით გავს ერთმანეთს. ერთმანეთთან შეხვედრის, მოლაპარაკების დრო და საშუალება,
როგორც გამოძიების მცდელობ ბადასტურებს თქვენ არ გქონდათ. მეორე თქვენ ბრალად გედებათ დაზარალებული ხარაბაძის ფულის 1500 მაინტის მიტვისება, რაც აგრეთვე გამორიცხულია. იმიტომ რომ მეფუფეტეს მეთთონ ველაპარაკე და მითხრა. ხარაბაძე ნისიათ кайფობდა, ვიცნობდი და ვენდეო. და მესამე და მთავარი. ამ დილით ამილახვარმა თავის თავზე აიღო დანაშაული. აიჩვენებს. ეს არ არის სიმართლე, ბატონო გამომძიებელო. ამილახვარ სინდისი აწუხებს, რადგან მან ჩამიყვანა რესტორანში, მან დამპატიჟა, მან დაარტყა ხარაბაძეს, მისი მიზეზი დაკარგა ხარაბაძე მეტყველება. იგია ერთადერთი მოწმე, რომელსაც შეუძლია ჩვენი გადარჩენა. და რადგან ეს არ ხერხდება, ამიტომ ამილახვარი თავის თავზე იღებს ყველაფერს, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი გადარჩენის მიზნით. ყველი კი ხარაბაძია, ხარაბაძე! დაწერეთ. დაწერეთ, რასაც მე გეუბნებით. სიმართლე ის არ, რასაც მე ვამბობ. თუ არა და დამანებეთ თავი, დამაბრალეთ რაც გინდათ. მიმიფურთხებია თქვენი სამართლისათვის, თქვენი გამოძიებისათვის, თქვენი ჰუმანური კოდექსისათვის. მე მოკალი საწყალი კაცი, მაგრამ იმის მოკლას ის ღორი ხარაბაძე მომეკლა მერჩია, მაგრამ რომ გამოვალ მოკლა, მაინც მოკლავ. თქვენ კი არ უნდა გვიჭერდეთ, ორდენებს უნდა გვაძლევდეთ მე და ამილახვარს, ამისთანა ნაძირალასემისათვის, მაგრამ სად არის სამართალი? მიმიფურთხებია თქვენი სამართლისათვის. შემი შემირცხვენია თქვენი სამართალი. რატომ არ წერ? დაწერეთ. რას ერიდებით? ვის ერიდებით? ხარაბაძეს? გიყიდეს არა, აგავსეს არა, ოგროებით. მოეფერეთ, არ გაგიცივდეთ. ტვინის შერყევა არ გაურთულდეს, კრეტინს, იდიოტს. სამჯერ დღეში წნევა გაუსინჯეთ. წამალი ჩამოუტანეთ ამერიკიდან. საელჩოს მისწერეთ, გვეღუპება საქართველოს სინდისი და ნამუსი. ბურჯი და მოამაგეთქო. დაწერეთ, დაწერეთ, რატომ არ წერ? მიმიფურთხებია თქვენი სამართლისათვის. ადრესი გაგ ბიჭო ნერვები. მაპატიეთ ბატონო გამომძიებელო. თქვენ თქვენი საზომი ძომავთ, ჩვენ კი ციხეში ჩვენი საზომი გვაქვს. რა ვქნა დაწყვეტაზე გვაქვს ნერვები. ადრე გარეთნო ვიყავი ძლიერი და დინჯი მეგონა თავი. მაგრამ არ ყოფილვარ. დასავარია. ნაძირალა არ ყოფილვარ. სხვა შენს ადგილას შეეძლო დაეღუპ ამილახვარი. ამილახვარს არ მოუკლავს და როგორ დავაბრალებდი? ნაგაშიძე, გამოძიების პრაქტიკაში არის ასეთი ფრაზები: შეიძლება, მაგრამ. კარგად არ მახსოვს, ზუსტად ვერ მოგახსენებს, რაც ძალიან გავს არ გათქმას. ხშირად აი ესეთი ნახევრად არ გათქმას საკმარისია თავის გადასარჩენად. მე რასაც ვამბობ, იმას დაგიწერთ კიდეც. მე შენ დასაკითხავად არ მომსულარ, ნაგაშიძე. შენი ჩვენება მე არ მჭირდება, რაც ახლა ილაპარაკე ამაზე უკეთეს შენ ვერაფერს სიტყვა. მაშაბა მერითი უნდა დაგეხმაროთ. იქნებ რაიმე დეტალი გაიხსენო. ხავსი მომეცი რომ მოვეჭირო. კენჭი დამიგდე რომ ფეხი გამოვდო, არ დავცულდე. არა და ამჩვენების მიხედვით წყალს მიყვარდ მიშო შენსა და მეც. ეს თვეებია, მეტი ვერაფერზე ვერ ფიქრო ბატონო გამომძიებელო. ერთადერთი იმედი ხარაბაძია, კონსტუ მოვიდა ისიტყვის. იტყვის. იტყვის კი? ამდილას ვიყავ საავადმყოფოში, ხარაბაძე კონს მოდის, მაგრამ ჯერ მისი დაკითხვა არ შეიძლება. ეგ იმამითხა რომ ერთ პირაში სრულიად დაუბრუნდება აზროვნებას და მეხსიერებას. მაგრამ იქნება იცის რომ კაცი ამკვდარია? არა ბატონო გამომძიებელო, საიდან ეცოდინება? ბოთლი ისროლა თუ არა ამილახვარმა მაშინვე დაარტყა. რა დაარტყა ამისთან ამ კაცმა? რა მუშტი აქვს ამ ამილახვარს? ექსპერტმა ცნობა გადმომცა, ძიმე ბლაგვი საგანი აქვს თავში ჩართმული. არა ბატონო გამომძიებელო, მუშტი დაარტყა. მას შენ ამბობ რომ არიცის? არა არიცის. რომ გაიგოს? არ უნდა გაიგოს. როგორ? არ უთხრათ. მოატყუოთ? ეს ტყუილი არ იქნება ბატონო გამომძიებელო, მას ხომ კაცის მოკვლა არ უნდა. რომ გაიგოს, რომ კაცი მოკვდა, შეეშინდება და სიმართლეს აღარ იტყვის. გემუდარებით, გეხვეწებით ბატონო გამომძიებელო, არ უთხრათ. დაწყნარდი, დაწყნარდი. ალო. მიმინოშვილი, მე ხელაძე ვარ. ეხლავე გაგზავნე კაცი კამოს ქუჩაზე, სასრაფოში. ო, მილიციელი, მილიციელი, მერვე პალატასთან, დადგეს და ჩემს მოსვლამდე არავინ არ შეუკრავს. ესმის?
მერმე პალატა ხარაბაძეა ავანტყოფი. არა, არ ჭირის უფალი და არც ექიმი. არავინ. გესმის? არავინ. დაიყვანეთ. Тяжелая картина. Здраво, Тигра. Да, не бета, вера, хедав ткаци гуне базиарен. Стаут стам тегла. Раут харио, иман рагит храу, мереше раут харио. Да, хуре тас ту гада урчи хутме цельца свер гада урче био. Ма касром клавди раге гуне о, вай Тигра да, уй Тигра но. Ма инц рагит храу, виджо им шобел залма. Шосея гоголадзис охери дедава тирео. Ба, мартла агре гитва. О, Миллион с чем-то гапрангвазерозы, им шошия гугуладзис охери дедават ирео. Вай, мемартла маги спала пати бари в нахе гакце улицы хидан. Майнц радомао. Эгрио да хрмерагико. Аварит, гуйра мухта. Гара мухта, лимонджа. Трамет каци, ама мичну эртма деда берма. Шен с гамоц ромас раунда, бичо, кач плетил нафтис битонс гигав стави. Шошия шен с хасет зиарава. Нере? Როგორ იქნება მეთქი, კაცო? ამოსაცნობებში 17 რიჟა რუსი იყო. მარტო მე ვიყავ ტარაკანილი ჩავის სომეხი. გამძიებელი უნდა დედი ჯანაბა გამაიცა ამ ბიჭებში ტიგრე ანგულოიანი რომელიაო. არა, მოიდა პირდაპირ მე დამადო ხელი. ეს არისო. გავთხარ შეგაიქალო ცოტა მანჯ დაფიქრე. Ну ачкардеби, хоть რომ უпам მეთქი. Ракна шило вичи ро гупа, მაგრამ შენი ყავ შენ სახეც რა დამავიწყებს? აა, ესეც მე ვარ. მე ვთხარ, მაინც დაფიქრდი მეთქი დედიჯა. აა. გაკიო. დაფიქრდები წავალა იმ რუს დავადებ ხელსა და შენ არ ჩაგწყებაო? მე ვთხარი. უი დედიჯა, შენ მიდი ხელი და ადე, მე სამწყება თუ რეკ მე ვიცი მეთქი. იჟა რო მაინც მე დამადო. მე? მე ამერე. დაში დაუკარი საღო დედიჯან როგორ მიცანი მეთქი. მე ვამტკიცებ რომ ადამიანები ერთმანეთს მოსპობენ. მით უმეტეს რომ ეს პროცესი ზაზანაგაშიცეს. ჯეიშვილი, შენ ახლა მოკეთე თორე ხო იცი სასამართლოსთვის სულ ერთია, გინდა ერთი მამიკრამს კიდე ბატალიონი. არა, მე მაგითომ არ მithქვამს. მე ვამტკიცებ ან ერთმანეთს დავერევით და გავწყვეთ, ან ღმერთ მოგსპოს მეთქი. და მე მოწოდ ბატონო ისიდორი რომ მართალი ვარ. ღმერთს არ შეუძლია მოსპოს კაცობრიობა. რატო? ადამიანმა აღმოაჩინა ღმერთი და იმ დღიდან ღმერთი გახდა ღმერთი. იმ დღიდან არსებობს იგი კაცობრიობის შეგნებაში. იმ დღიდან განივთდა იგი ადამიანში და რომ მოსპოს ახლა კაცობრიობა, თავადაც შეწყვეტს არსებობას. ვერ გავიგე ბატონო ისიდორე. კი, მაგრამ ხომ მოსპო ერთხელ ღმერთმა კაცობრიობა? როდის? აბა, წარღვნა რაღა იყო? წარღვნა ბლეფი იყო. როგორ? წარღვნა მაშინ იქნებოდა დამკითხვის დღე, ნოეც რომ ზედ მიეყოლებინა, მაგრამ ღმერთს ნოე არ ადარდებდა. ამით მარი წმენა გადაარჩინა. არ ბრძანდებით მართალი ბატონო ისიდორე. ხომ არსებობდა ღმერთი სამყაროს გაჩენამდე? მერე და ვინ იცოდა ეს? მხოლოდ მან, თვითონ ღმერთმა და მეტმა არავინ. მაგრამ ერთი გამრავლებული ან გაყოფილი ერთზე ერთია. ამიტომ უბრალო არითმეტიკა იყოს საჭირო. მიმატება, ჯერ მიმატება და მერე გამრავლება. ღმერთს რა თუნდა მხოლოდ თავის თავში არსებობა და თავის თავისადმი დიფირამბების გალობა. იგი კვლავ რაღაცაში უნდა განხორციელებულიყო და გავრცოვილიყო. რომ მიარსება მარად. დია ისიდორე მართალია. მე რომ მოვკვდები, ჩემთვის აღარ ღმერთი იქნება, აღარ პროკურორი, აღარ მოსამართლე.
გინდა მიუმატე, გინდა გამააკლე, ბოლოს ყველაფერი ნულია. ჩერა სიტყვი შოშია. ეჰ, დიგრან, შენი სანა სულელი ღმერთ 3 მილიარდი ყავს გაჩენილი ამ ქვეყნად. 2000 წელს კი 8 მილიარდიც ეყოლება. ჩემისთანა? ჩემისთანა და უარესიც. 8 მილიარდი? 8 თუ არა, მაგის ნახევარი მაინც ხომ ეყოლება. ნახევარ მილიარდი? არა კაცო, იმ 8 მილიარდის ნახევარი 4 მილიარდი. აა 4 მილიარდი ტიგრანად გაძლება არ გინდა კაცო? აი შენე გათხვი და ამიტომაც ვამტკიცებ რომ ერთ ჩვენიერ დღეს როცა მთელი მსოფლიო ტიგრანად გადაიქცევა ღმერთ შერცხვება თავისი ნახელავისა და მოსპობს კაცობრიობას. ჯეიშვილი, შენ ნემსი თუ გაგიკეთეს каранტინში? რა ნემსი? აი ჩვეულებრივი ნემსი თუ გაგიკეთეს каранტინში. ნემსი რა შუაში? შუაში რა ცოტა გვერდზე. გამიკეთეს მერე რა? პატარა თუ დიდი? დიდი. რისთვის გიკეთებ თუ რა გითხრეს? ეპიდემიის, კერძოდ შავი ჭირის, ხოლერისა და ტიფის საწინააღმდეგოდ. სამი ნემსი გაგიკეთეს? არა, ერთი აცრა და ორი ნემსი. აში ასახმე დევდარიან. ეს ხედავ აში ჩოს. ან მომკალიან მითხარი დევდარიანო, რაში ასახმე? ეშვილი. რამდენი ხანია ქალი არ გინახავს სიზმარში? დევდარიანო. ხო? ტყვილი. ტყვილი, ტყვილი. აი, შეგაშინა შეგაწყვი. გაივლი 10 წელი და? როგორ თუ 10 წელი? ჩვენებსი 5 წლიანი. ეხლა არც გაემტყუნება ციხის ადმინისტრაციას. ჩვენაც მამაკაცები ვართ. მოგეხსენებათ მამაკაცი როგორ განიცდის უდედაკაცობას? საუბედუროდ პატიმართა მომსახურების ნუსხაში არ არის გათვალისწინებული ჩვენი დედაკაცებით მომსახურება. ამიტომ ჩვენი ნერვიული სისტემის უსაფრთხოების მიზნით ჩორტუ ნერვი! ვისუნა მაგათი ნერვები? აბიჭელიცადი ჩვედანი, საჭურისი, სკაპეცი, ევრუხი, თაკოდილი! ვისუნა 10 წლის შემდეგ სიცოცხლე? რა უფლება ჰქონდათ? სადაური რასპუტინი მემნახეს ბატონო ჩეზარე ბორჯია, ცალკეველ ნემსებს რომ იკეთებდნენ. გაიზვოლ! 10 წლის შემდეგ! 10 წლის შემდეგ მე თვითონ გავიკეთებ ბატონო მაგნებს! ასე ვაპირებენ ნამდვილი ქართული ოჯახის შექმნაში. დასიკავს ეს! რატომ უნდა იყოს დამოკიდებული ჩემი შთამომავლობის ყოფნა არ ყოფნა ვიღაც ვიგინდა რა უგზნაო ციხის უბროსის ნებასრულებს როდი შევაწუხე ბატონო ჩემი ტემპერამენტი? რა თქვენთვის არ გაუკეთებიათ ნემსები? შენ ასე ცინემაცულე რა შენთვის არ გაუკეთებიათ? ჩემ გარანგი და მე უკვე ორი შვილი ვყავდა და რაც ისეთი ბუღლი და მზია ქალი კი არა ანგელოსი რომ დაბანახოთ მაინც არაფერი მიშველი. თქვენ ბატონო ისიდორე? შენ მე პატარა ნემსი გამიკეთეთ? ჯუბეტურაში. აი ბო პატარა. ხო პატარა. პატარა. პატარა რას ნიშნავს დევდარიანო? პატარა ნემსი შვიტვიანია. ჩემი ნემსი გაუკეთებია ჩემთვის. შეშლიათ. მე ვარ შვიტვიანი. ჩემი ნემსი გაუკეთებია ჩემთვის. რა ვქნა ახლა მე? განცხადება. რა განცხადება? რომ მაგიდგინო მამაკაცო. აკრემდე სადიყავი რას მიშველის ახლა განცხადება? განცხადება მეთქი სანამ დროა. კალდი. გაგა. მაგარი. აბატონო. ვის ახალზე დამწერო განცხადება? პროკურორის. არა. პრეზიდენტი. არა, არა, არა. მაო ძედუნის სახელად ასერე. ჯენშენია. ამბობენ ძალიან უხდება ამ საქმეს. ო, რა გატარო. მაიცე, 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 ვატყვი. ციხის უფროსის სახელზე. და შეიძლება რაც შეიძლება კატეგორიული იყოს. კაცი ხარ, კაცი ლიმონ. განაჩენი ბყალანი პირუტყვი არიან ახლა. აი ხლა ეს რეკიმს გაში და გათო ჯამთელია ვიტყვი. გოლოიანო ტიგრანო. ნაძირავა ხარ შენ და მეზისღები. დევდარიანო შენც ნაძირავა ხარ.
შენც ნაძირა ვახარ ნაკაშიძე შენც შოშია და ორთავე მეზის ღებით შენც ნაძირა ვახარ ჭეშილო შესაცოდაო და მეწოდები მაგრამ ყველაზე დიდი ნაძირალა მე ვარ და ჩემი თავი ყველაზე მეტად მეზის ღება რაში ასახმე ბატონო ისიდე რა არის ახლა ეს? რა ქვია მას? არაფერიც არ ქვია. მაგას სახელი არა. ჯაიშვილი. სვეშამი. ისიდე ნახავდეს ლიბორ შოშია ტიგრან ეს კონდეს მიდი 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 კაცი რომ შვილებს ალიმენტს არ გადაუხდის ფუი შემინება იყო შენი გამშვების დედავადი საზოგადოება სთხოვს უპრასტარ მობრძანდით ბატონო ისიდრე გთხოვთ ზაზა დაიწყე ბიჭო მე რატომ უნდა დავიწყო დედა შენის ნახელავია ბატონო ისიდრე გთხოვთ შვენიერი კატლეტია, მაგრამ ერთი ნაკლი აქვს. ცოტა. ბევრი ხოლმე შოშია, ბევრი ფული უნდა. ფული იმდენია, ერთ ადგილას შემოზაზა, აი ასეა, აი. სადა? ლომის უკანალში, ტიგრან. სადა, სადა? ლომის უკანალში, აი ხოლოდ ხელი შეყოფა უნდა და გამოგება. ბატონ ხელი შეყოფა და გამოგო. აი აი ასე აი აი ხელი შეყოფა და აი გამოღება. რა ჩიტი ჩარა ხა? იმისთან გალიაში საზიგარში დამპალოს შენა. მე ეს ყველა ჩამე. არა და ეს შეგულა ჩამე ნახე. ბატონება? აი ეს არის ის სიტელი წერტილი. რომელიც დღეს საბოლოოდ დაესვა ჩემს ცხოვრებას. მასხარა ხარ შენ შოში? მე მასხარა კი არა, სასიკვდილოდ გახაზირებული კაცი ვარ, დევდარიანო. აკაშიძე? მოხიგე მაი ზეტრები და ბალიშის პირები და წამოდი სამრეცხაოში. არსენს გამომარჯოს. გამარჯობა.
რას გიყურებთ? შეbrunდი და ზურგი დადექით. ვინ არის? ა? ორბინისტია. ჩენი? ჩემი მკვლელია. კაცმა რომ შეხედოს მკვლელი სიფათი არ აქვს. არა და შეხვდება ესეთი ლაწირაკი ქუჩაში და გაიგე ვინ არის. მაგაშიძე. ჩადი სამრესხაოში. უთხარი მეხუთე მეათედან ვარტყო. ძველს შააბარებ და ახალს თვლით წამოიღებ. ხელს მოაწერ. გასაგებია? აპირუსი არა გაქვს? მაქვს, პრიმა. პრიმა კი არა, შხამს მოვწევ ახლა ისეთ ხასიათზე. რაი, რა მოგივი? мама მიგდება. ამოულ. მეხუთე მეათედან ვარ, თეთრეული მოვიტანე. სულ ეს არის? სულ ეს არის. დადემან. მარტო ხარ? ზევით მელოდება ამხანაგი შეხვდა. რაქვია? ზაზა? მოდი ჩემ. ომე ჩემი თეთრეული და წავა. მოდი ჩემ და შესულელო. მოდი. ჩაბარებაზე მომიწერე ხელი და წავა. მოდი ზანამ ჩამოსულა მომდი. რაქვია? ადიქით ორი ჩამო. რაქვია? ბარო. ბარო, სარაცხი რომ უნდა ჩაგაბარო? ჩაბარებული. ახელი რომ უნდა მოაწერო? აი, ნებალიში წირები ზეწრები და ძათი. გაზაზი ხარ ჩამო. გაზაზი ხარ, მარო. საპონი მოვიპარ. მატყუე. მილიციაზე ნაგამოვდა. რაზეზი ხარ, მითხარი რა. წადი რა. მე ხომ არ გეკითხები შერაზეზი ხარ. შეცდები მეკითხე. ადექილა წადი. ვეღარ გნახავ? შენ პატიმარი ხარ თუ პროკურორი გამაგებინე? აინტერესებს. იცი რა, თუ მომენატრები მე თვითონ გნახავ. ეხლა წადი. მორჩი? ო. ასე მალე? ო. რა არის, კაცის ფერი არ გაქვს? ძიმესუნია. მართალია, მე ჭირის დღესავით მეზარება იქ ჩასვა. სარეცხე სუნია უტანე. დავით. ეს ამა წლის 12 აგვისტოს განიხილება საქმის სისხლის სამართლის ბრალდებისა გამო ისიდორე იოსერის მიმართ. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის სისხლის სამართლის კოდექსის 104 მუხლით. საქმეს განიხილავს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლესი სასამართლო მსაჯულები გულოიონი გოგოლაძე, სახელმწიფო მრავმდებელი, პროკურორი დევდარიანი. ბრალდებულო ადეკით. გვარი. სალარით. სახელი, მამის სახელი. ისიდორე იოსებისც. ასაკი. 65 წლის. დაიბადა ქალაქ ხაშურში. განათლება მაქვს უმაღლეს, ვიცი ორი უცხო ენა, ფრანგული და გერმანული. პროფესიით ვარ ეკონომისტი, მუშაობდი სტატისტიკურ სამმართველოში. ვიყავი ცოლშვილიანი. მეუღლე გარდამეცვალა, დავრჩა ქალიშვილი და შვილიშვილი. ცხოვრობდი ვაშლოვანის ქუჩა ნომერ 54-ში.
სამართალში მიცემულო სალარიძე, ჩაგბარდა თუ არა საბრალდებო დასკვნა და როდის? ჩამბარდა გასოკვირეს. გაეცანით თუ არა საბრალდებო დასკვნას? იახ, გავეცან. ცნობ თუ არა თავს დამნაშავეთ თქვენ და მიწაყენებულ ბრალდებაში? არა. გთხოვთ მისცეთ სასამართლოს ჩვენება საქმის გარემოების შესახებ. ამის პირველი საათი იქნებოდა. ზარის გაბმულმა ხმამ გამაღვიძა. ჩემი სახლიდან. დააგდე მეთქი თოფი რო გეუნები. ელი გაუჩი თოფ. მამა. დააგდე თოფი. დააგდე მეთქი ჩემი სახლიდან. დააგდე თოფი. დააგდე მეთქი ჩემი სახლიდან. დააგდე. ელი გაუჩი. არ კიდე. მე თოფის ხმა არ გამიგონი. დავინახე მხოლოდ როგორ გადავარდა გულშემატკივრებული ჩემი ქალიშვილი და როგორ იფეთქა სისხლმა ჩემი სიცისპირიდან. სულ ბოლოს დავინახე ჩემი პატარა შვილიშვილის გადარეული თვალები და ეს ყოველივე სიზმარი გაგონა. არ იყო კაცი, რომელიც იმ წუთში დამაჯერებდა, რომ ყოველივე ეს ცხადად მოხდა. რატომ? საქმე იმაშია, რომ თოფი ცარიელი იყო. როგორ თუ ცარიელი იყო? თოფი ცარიელი იყო. ორი დღის წინ
მე თვითონ გავწმინდა ჩემი ხელით. თოფი ცარიელი იყო. მე რა და ვინ ჩააწყო შეგ ტყუები? ჩემ ასეთემ. ვინ გითხრათ? თვითონ მითხრა. სიკვდილის წინ. კლავზე რომ მეწვა. თვალებით მითხრა. მე მიხვდი რომ მითხრა. სხვა ვერან მიხვდებოდა. სხვა ვერან. ვინ დაადასტურებს ამას? არა. შემდეგ? შემდეგ ყველაფერი უჩემოდ მოხდა. მე მეტი რაფერი ვიცი. ნება მომეცით, სიტყვა სამართალში მიცემულის დასაკითხავად, გადავცე სახელმწიფო ბრალმდებელს პროკურორ დევდარიანს. გთხოვთ. სამართალში მიცემულო სალარიძე, თქვენ ბრძანეთ, რომ არ იცოდეთ, იყო თუ არა თოფში ვაზნები. თქვენ თოფი ცარიელი გეგულებოდათ. მაშინ ხო ვერ აგვიხსნით, რატომ გახოდით თოფის გამოსატანად? შესაშინებლად. დარწმუნებული იყავით, რომ თქვენ სიძეს ცარიელი თოფით შეაშინებდით? ჩემ სიძეს ცარიელი თოფით ვერ შეაშინებდა კაცი. მაშინ აღარ გამოიტანეთ თოფი? იმას არ უნდა სწოდნოდა, რომ თოფი ცარიელი იყო. მაშინ ის უნდა სწოდნოდა, რომ თოფი გატენილია? არც ეგ უნდა სწოდნოდა. როდესაც სასხლეტი დაუშვით, დარწმუნებული იყავით, რომ თოფი არ გავარდებოდა? რა თქმა უნდა. მაშინ აღარ დაუშვით სასხლეტი? მექანიკურად. სალარიძე, დაუშვებდით თუ არა სასხლეთს თოფში ტყუები რომ ყოფილიყო? არ ვიცი. სალარიძე, გიფიქრიათ ადრე იმაზე, რომ ადამიანის მოკვლა შეგეძლოთ? არ არის კაცი, ვისაც მაგაზე არაფიქროს. რა დასკვნამდე მისულხართ? თუ შედეგი გაინტერესებთ, ფაქტი სასაფლაოზეა. ჩემი სიძე მკვდარია. ბატონო თავმჯდომარე, მე დაკითხვა დავამთავრე. მეტი შეკითხვა აღარა მაქვს. თქვენ ხომ არ გექნებათ შეკითხვები, მსაჯულებო? მე მაქვს შეკითხვა. სამართალში მიცემულო სალარიძე, თქვენ თქვით, მიხვდით ჩემს ქალიშვილს სემდელ. ხომ არ გინდოდათ ამით ის გეთქვათ, რომ ადრეც ხშირად უცემია თქვენი ქალიშვილი თქვენ სიძეს? ცემეს რა მოგახსენოთ, მაგრამ ამ ბოლო დროს ცუდი სიმთვრალე დასჩენდა, ხშირად ჩხუბობდა. რა იყო ამის მიზეზი? არ ვიცი. მეგობრები? არა. კუინო? არა. ქალები? არა. საყვარელი გაიჩინა? უარესი. რა? ფული. რა? ფული. ფული? ერთი წლის წინ ჩემი სიძე აბრეშუმის ჭიასავით თვინიერი, უხმო და უწყინარი ბიჭი იყო. ერთი წლის წინ ერთ საღამოს იგი ნასვამი მოვიდა. აი დედიკო, დედიკო იქ არის. ეხა მოვა. მოდი, მოდი დედიკო ჩემთან, მოდი. არ ეგოთ მოვიდა. მოვა თავის ოქროს და. კარგი, რა დაგემოთ? ეგრე რა მოგცნე ბიჭო? აჰა. მოდი ჩემთან, მოდი ჩემთან, მოდი. მოდი ჩემთან. საიდან?
ვეფხვის უკანალიდან. საიდან მეთქი გეკითხები? აგი გითხარი ვეფხვის უკანალიდან თქო, თუმცა შენ რაც გიხსნი, შენ მათაობამ საერთოდ არ იცის რა არის ცხოვრება. ერთ შენიერ დღეს დაგიჭერენ და ყველაფერზე ერთად გადევილებენ პასუხს. ჩვენ დიდი ხანია დაჭერილები ვართ და საჯელსაც ვიხდით, მაგრამ აი ამას ჩვენ ვერ აგვგძნობთ. კარგი გეყოფა. მე არავითარ საჯელს არ ვიხდი და ჩემ პატიოსნება მაძლევს იმის უფლებას, რომ ღამე მშვიდად მეძინოს. წნევა 180 ასზე. ძაფრის ტენოკარდია. მარილების დაგროვება და მთელი ღამე ხროტინი. როდის გაგზურება სული არ ვიცით, მე და შენმა ქალიშვილმა და ამას ეძახი შენ შვიდ ძილს. იდიოტი! საუბედუროთ, ცოლები არ ეკითხებიან მაგას კვერებს. სახალხო მსაჯულებს ხომ არ სურთ სამსჯავრო გამოძიების შეფსება? არა. ასეთ შემთხვევაში ნება მიბოძეთ სამსჯავრო გამოძიება დამთავრებულად ჩავთვალო და სიტყვა კამათისათვის გადავცე სახელმწიფო მრავლმდებელს, პროკურორ დევდარიანს. მათ პატივცემულო საზოგადოებამ, პატივცემულო თავმჯდომარემ, პატივცემულო საჯულებომ. უხსოვარ დროში, როდესაც ადამიანი ჯერ კიდევ კანიბალი იყო, ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლას საზოგადოების თვალში რაღაც გამართლება ჰქონდა. მაგრამ დღეს, როდესაც ჩვენ უკვე ერთმანეთის ხორცს აღარ ავჭამთ, ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლა ყოვლად გაუმართლებელ და ყოვლად შეუწყნარებელ ცოდვად მიმაჩნია. ცივილიზაციის ისეთ საფეხურზე, რომელზედაც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, როდესაც შექმნილია არა თუ ადამიანთა, არამედ კატათა, ძაღლთა, თაგვთა, ბუსთა, ფრინველთა, თერსთა და თქვენ წარმოიდგინეთ ქვეწარმავალთა დაცვის საზოგადოებები და კომიტეტები, ადამიანის მკვლელს თამამად შეგვიძლია უწოდოთ კანიბალი კაციჭამია. თუ გადავხედავთ კაცობრიობის ისტორიას, ძნელი არჩევანის გაკეთება, რადგან ბალანსი თითქმის თანაბარია. ისტორიაში უამრავი მაგალითია იმისა, თუ როგორ ეწირებოდნენ საზოგადოების ინტერესებს მზესავით ნათელი ინტელექტები, სწორუპოვარი გენიოსები, სათაყვანებელი კერპები. არანაკლები მაგალითია იმისა, თუ როგორ ეწირებოდნენ ქალაქები, ქვეყნები, სოფლები, ერები და ცივილიზაციებიც კი პიროვნებათა ნებებს, სიბრიყვესა და ამღვრეული ბონების ნებასულს. აქ ძნელი არჩევანის გაკეთება. მე მთელი ჩემი არსებით მეზიზღება მკვლელი, თუნდაც იმ უპირატესობის გამო, რომ მას შეუძლია კაცი მოკლას და მე ეს არ შემიძლია. პირადად მე იმდენად წინააღმდეგი ვარ ყოველგვარი სისხლიანი ძალადობისა და იმდენად წარმოუდგენლად დიცოდვად მიმაჩნი ადამიანის მიერ ადამიანის მოკვლინება, მისთვის ღვთისმიერ მინიჭებული და ნაბოძარი სიცოცხლე და თუნდაც ერთი მზიანი დღის მოკლება, რომ ჩემთვის ერთი არჩევანია და სხვა არჩევანი არ არსებობს. მე გაგუდევდარიან პირველ რიგში როგორც მოქალაქე და შემდეგ როგორც სახელმწიფო ბრალდებელი მოვითხოვ. სამართალში მიცემული სალარიძე მიჩნეულ იქნეს დამნაშავედ და მიესაჯოს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 104 მუხლით გათვალისწინებული სასჯელის უმაღლესი ზომა. მეხურეთა. სამართალში მიცემულო სალარეთ. სამართალში მიცემულო სალარეთ. ძია ისიდორე, თქვენ გეძლება საბოლოო სიტყვა. მე საბოლოო სიტყვა არ მაქვს. მე მაქვს ხოვნა. ხუთი თვის წინ ვაშლოვანის ქუჩა ნომერ 54-ში მედავტოე გუბოზე დამხობილი ორი ადამიანი, ჩემი ქალიშვილი ნათელა და შვილიშვილი მეგი. მიჯერო.
დედას გაფიცებთ. გაფიცებთ ყველაფერს, თუ კი რამ საფიცარი გაქვთ ამ ქვეყანაზე. თუ გეღირსთ აქედან გასვლა. მივიხედეთ. იმ ორ ადამიანს. სასამართლო გადის განაჩენის გამოცხადანა. მაჩა. დაჯე. განაჩენი არ იქნება. ეს რა ფენილი მო? ეგ არის შენი კარგი ბეჭუბა? ეგ არის შენი კარგი სიტყვა? ლიმონას განთქმული ოქროს სიტყვა? ეს რა ფენილი მო? აი ცარადიკ რა. ეგ ყველაფერი ცირკია. სიაბანდი. რა არის ცირკი და სიაბანდი? ერთი წუთის წინ ჩემ თვალწინ კაცი მოკალი, შეხედე. დარგი ახლა მორჩი ბაზარს. არა, აი თუ გამიხურე ხაზა. განაჩენი არ იქნება. ბატონო ისიდორე. შენ ნუ გეშინია. ლიმონა გიზია. როგორ განა სასამართლოს გიზი იქნება? თუ არა და მე დამაბრალე იმ შენი ნაბიჭვარი სიძის მკვლელობა. მე ვკისრულობ იმის სიკვდილს. ჩემთვის სულ ერთია ბატონო ისიდორე, გინდა ერთი მამი კლავს, გინდა ორი. ოღონდ შენ სასამართლოს ვთქვი რომ მე მოვკალი. გესმის ძია ისიდორე? ოღონდ შენ სასამართლოს ვთქვი რომ მე მოვკალი ბატონო ისიდორე. გამარჯობა ნუნო ეკიმო. რა მოგივიდა? ხელი გავიფუჭერ კინაზე. უყურეში? ნუნო, არა დაგელოდები. კარგი. ჰმ, მართო. დანარჩენების ად არის? ზოგი დახვრეტილია. ზოგი გადასახლებული. ზოგი სასამართლოზეა. ერე დარგეშინია. ამ ხელა სახელმწიფო მიცავს ნუნო ექიმო თავის ჯარით, სასამართლოთი, პროკურატურით და მილიციით. აბარისი უნდა მეშინოდეს. ისე ბინა მაქსო შენ უნდა თქვა.
О, ერთი სულის პირობაზე არა უშავს. მე შენ გეტყვი ის მომიწევს. ავეჯზე დარდი და ბინის კირის გადახდა. ან და ქრთამი სამართველთან სერბილი. მაგის გარდა წყალი უფასო. სინათლე უფასო. საჭმელი უფასო. ექიმიც უფასო. აბა, აბა, არ გინდა აქედან გასვლა? ხომ არ იცი, ნუნუ ექიმო, რატომ არავინ არ შემოყავ? ხომ არ გაუჭირდათ ხალხი, ხომ არ შემოაგდათ პატიმრე? ჩვენ უკანასკნელი პატიმარი ხარ დედამიწაზე. დაკაში. არა, არა, მართლა. ნუ გეშინია. ერთვეში каранტინი მოიხსნება. 30 კაც ერთად შემოგიყვანენ და გაიხარებ. მაგას თუ დამეჩქარებ, ნუნუ ექიმო, მადლობელი ვიქნები დიდად. შენი სასამართლო როდის იქნება ნაკაშით? არ ვიცი, ძიება ჯერ არ დამთავრებულა. ამბობენ შენც მალე გაგიშვებენ. ვინ ამბობს ნუნუ ექიმო? ხალხი ამბობს. ხალხმა რა იცის ნუნუ ექიმო? ხალხმა რომ იცის, იმდენი ვინ იცის ნაკაშით? არ გიხარია ნუნუ ექიმო? რა? ჩემი დასვლა. რატომ უნდა მწყინდეს? შენ რა არ გიხარია? არ მიხარია ნუნუ ექიმო. რატომ ბიჭო? იმიტომ რომ ყოველდღე ვეღარ გნახავ. რა გინდა ჩემი ყოველდღე ნახვა ნაკაშით? ძალიან მომენატრები და იმიტომ ნუნუ ექიმო. იმიტომ რომ სხვა ქალი არ არსებობს აქ ნაკაშით. მე ერთი ვარ, ერთადერთი. უბადლო და მზე თუ ნახავი. გასაგებია? არ არის გასაგები ნუნუ ექიმო. აი რომ გახვა. მაშინ გაიგებ. ნაკაშით. ის პატიმარი რა გვარია? რომელი? აი ეს ლექსი რომ წამიკითხა. არ ვიცი. რა ქვია? არ ვიცი. საცხოვრობს? არ ვიცი. ცოლი ხომ არ ყავს? არ ვიცი, არ ვიცი. თვალებში მიყური ნაკაშით. შენ ყველაფერი იცი. თქვი ნაკაშიძე დედას და სიყვარულს გაფიცე. ევდარიანი ლიმონა კაკო აუს გათხოვილი და დედა ელოდება ქრივის სახლში ცხოვრობს თბილისში მთაწმინდაზე არსენას ქუჩაზე 15 ნომერში მადლობთ ნაკაშით ურდია მადლობთ ნაკაშით საცოლე წყავს მადლობთ ნაკაშიძე მოიცა ნუნუ ექიმო დაი ნაკაშით მე და ლიმონა მისის სასამართლოს წინათღი. წინათღით კი არა, წინაღამით. მთელი ღამე თეთრად გავათენე. რატომ არ გძინავს მეთქი ლიმონა შევეკითხე. მერე რა? ლიმონა. ნუნუ ექიმი მიყვარს, ასე მითხრა. მადლობთ ნაკაშით. კარგი ბიჭი ხარ. ნაკაშიძე! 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 Hey, Sammy!